საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი პირდაპირ ეთერში გვერდება ჰოლანდიიდან. საღამოშიდობისა ბატონო მიხეილ. საღამოშიდობისა. ბატონო მიხეილ, პირველ რიგში ბევრ საკითხზე ჩვენ მოგვიწევს რა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ მოდით დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემით, საპრეზიდენტო არჩევნებით, რომელიც არ ვიცით ჯერ როდის ჩატარდება, მაგრამ ვიცით უკვე რამდენიმე კანდიდატის ვინაობა, რომლითაც არ ვიცით ამაზეც ვისაუბრებთ, აუცილებლად დავიწყოთ, მოდით 10 ოპოზიციური პარტიის მიერ დასახელებული კანდიდატით. ეს არის გრიგოლ ვაშაძე, თქვენი პარტიის წევრი. რას ფიქრობთ ამ კანდიდატურაზე, რამდენად რეალური შანსები აქვს მას, რომ 10 ოპოზიციური პარტიის სახელით გავიდეს ფინიშამდე? მე დარწმუნებული ვარ, რომ გრიგოლ ვაშაძე არის საქართველოს მომავალი, საქართველოს შემდეგი პრეზიდენტი. რამაზევს ამის საფუძველს ვისაუბროთ. ჯერ ერთი თქვენ სწორად თქვით, რომ პირველად მოხდა სრულიად სხვადასხვა ხალხის გაერთიანება და ეს არა მხოლოდ ფორმალური გაერთიანება, ეს არის ის ხალხი, ვინც ადრე ერთმანეთს არ ეცალმებოდა, ხელს არ ართმევდა, შეიძლება დაპირისპირებული იყო, მაგრამ აბსოლუტური სრული ერთობა იპოვა და ეს უკვე არის თავისთავად გამარჯვება. ეს ჩვენ გვაბრუნებს ასევე იმ მოვლენებთან, რამაც მიგვიყვანა ვარდების რევოლუციამდე 2001-ში, 2-ში, 3-ში, გახსოვთ, რომ მაშინაც ჩვენ გავაერთიანეთ ერთად მაგალითად ზვიად გამსახურდიას მომხრეები და ის ხალხი, ვინც მას იარაღით ხელში ებრძოდა, გავაერთიანეთ აპოლიტიკურები და ძალიან პოლიტიზირებულები, გავაერთიანეთ სრულიად სხვადასხვა თაობის ხალხი და ეს იყო საწინდარი იმისა, რომ მაშინ ვარდების რევოლუციამ გაიმარჯვა. სუსტად ასეთივე პროცესი მოხდა ახლაც და მაგრამ თავარი რაც გამოც მოხდება გრიგოლ ვაშაძის გამარჯვება, ეს არის ის, რომ საქართველოს ქართულ ხალხს ნამდვილად ამოვიდა ყელში ის შეუსრულებელი დაპირებები და რაც თავარი ისინი ხედავენ, რომ თვალთა და ხელშუა ხელი და რეცლებად ქვეყანა. ჩვენ უნდა შევაჩეროთ ქვეყნის განადგურება. ქვეყნის განადგურების შეჩერება შეუძლია მხოლოდ იმ კანდიდატს, ვინც ყველაზე თანმიმდევრულად წარმოადგენს იმ ძალებს, ვინც არის სახელმწიფოებრივად მოაზროვნე და ვისაც აქვს გამოცდილებაც, პროგრამაც, მაგრამ ამავე დროს მომავლის ხედვა. მე ვხედავ, რომ ამ პირობებს პასუხობს დღეს მხოლოდ გრიგოლ ვაშაძე და ამიტომ გრიგოლ ვაშაძეს ჩემი აზრით ალტერნატივა არ აქვს. თქვენ თქვით კიდევაც, რომ ძალიან ბევრი პარტია, ბევრი განსხვავებული ადამიანი, ბევრი განსხვავებული ძალა, მათ შორის თავის დროზე დაპირისპირებული ძალები გაერთიანდნენ ერთად იმისათვის, რომ გაიყვანონ საერთო კანდიდატი, მაგრამ როდესაც საქართველოს პრეზიდენტის ძალაუფლება უკიდურესად შეზღუდულია, 2013 წლის შემდეგ კიდევ უფრო შეიზღუდა ახალი კონსტიტუციით ეს უფლებები, რა აზრი აქვს, მოდით მარტივად კითხავთ, რა შეუძლია შეცვალოს ასეთ პრეზიდენტს, რომც იყოს ეს გრიგოლ ვაშაძე? ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. ივანიშვილის ოლიგარქის ხელისუფლება, თანამედროვე არქიპოს სეთურის ხელისუფლება ეფუძნება იმ თეორიას, რომ მთლიანი კონტროლი აქვს მთელი ვერტიკალის. ყველაფერი მის ხელშია, ყველაფერს ის განკარგავს და როგორც კი გაჩნდება აქ საქართველოს ხალხის მიერ, ქართველი ხალხის მიერ, პირდაპირ არჩეული თანამდებობის პირი. როგორც კი შევა ის პრეზიდენტის სასახლეში, ის შეძლებს, რომ მთები გადაატრიალოს, საერთოდ შეცვალოს ყველაფერი. იმიტომ რომ ის ეფუძნება მთავარ რაღაცას, ხალხის სუვერენულ ნებას. არაფერი არ არის, რაც ამ ხალხის ნებას წაუდგება წინ. ამიტომ ეს იმხელა რაღაცა იქნება, რომ ამას გინდა შეუკვეცე უფლებები, გინდა საერთოდ სასახლეშიც არ შეუშვან, გინდა თუნდაც მანქანაც არ მიამაგრონ და ასე, მაგრამ მნიშვნელობა არ ექნება. ქართველი ხალხი მას აირჩევს. ვინაიდან ქართველი ხალხი მას აირჩევს, ქართველი ხალხი უარს ეთყვის ივანიშვილს. იმ წამინდა, როცა ქართველი ხალხი უარს ეთყვის ივანიშვილს, ივანიშვილის საქმე არის დამთავრებული. ოლიგარქი. თქვენ ამას არაერთხელ ამბობთ, რომ საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ ფაქტობრივად დაიწყება ივანიშვილის რეჟიმის დასასრული. აი როგორც ზღაპრებში რო წვდიადი რო გაიბნევა და უცებ ზიამოა, აი ზუსტად ესე იქნება ვაშაძის არჩევა პრეზიდენტად. ეგრევე ზიამოა და თელი ეს წვდიადის ჯოჯოები აურთხდებიან, თელი ეს ჭაობი უცებ დაშრება და საქართველოს გააგრძელებს შეპირველი შეაჩერებს გრევას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ შევაჩერებთ ქვეყნის განადგურებას, ეს არის ახლა მთავარი ამოცანა. მოდით ახლა ავყვებით იმას, რომ რაც არ უნდა ოქროს ბაღები დაკპირდეს ვიღაცა, ეს იქნება ტყუილი, იმიტომ რომ პირველი ამოცანა, პირველი
ამოცანა ამ საპრეზიდენტო არჩევნების არის ქვეყნის განადგურების შეჩერება. ჩვენ კარგავთ საქართველოს, ჩვენ კარგავთ ჩვენ ქვეყანას. მე გული მიკვდება, როცა უყურებ იმას, რაც ყველაფერი თქვენთან ერთად რუთუნებით ვაშენეთ ქართულ ხალხთან ერთად წლების განმავლობაში, რითაც ვამაყობდით თემ სოფლიოში, რითაც გვაქებდა ყველა, გვიცნობდა ყველა, ამ ურჩხულმა ჩამოშალა და მიადგა და ურთხა ურო ჩაქუჩი ყველაფერი და ბოლოს რეალურად ჩამოშწირას მიიყვანა. ამიტომ პირველი ამოცანა ამის შეჩერება, ამის შეჩერების კვალდაკვა, რა თქმა უნდა, ის გუნდი რომელიც ამ ფართო გუნდია და კიდე გაფართოვდება, ბევრი ახალი ხალხი მოვა. აი, როდესაც ფართო გუნდს ახსენებთ, ჩვენ აქ ვნახეთ, არა უშუალოდ გუნდის წევრებს შორის მაგალითად შემიძლია მურმან დუმბაძე გამოყო, რომელიც ძალიან კრიტიკულად იყო თქვენი გუნდის მიმართ განწყობილი იყო ქართული ოცნების წევრი და ჩვენ გვახსოვს რა ფორმით გამოდიოდა ის წინა საარჩევნოდ 2012 წელს ეს ადამიანი შევიდა კიდევაც პარლამენტში სწორედ როგორც ქართული ოცნების წევრი, დღეს ის არის ამ 10 ოპოზიციურ პარტიასთან ერთად. არა პოლიტიკოსები რომ ჩამოვთვალოთ, თქვათ იგივე თაკო ჩარკვიანი, რომელიც იყო მოწინააღმდეგე ნაციონალური მოძრაობის და იყო ძალიან დიდი მომხრე ქართული ოცნების. პაატა ბურჭულაძე იყო თქვენი მოწინააღმდეგე და ახლა ფაქტობრივად სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლა აქვს მასთან ქართული ოცნების წარმომადგენლებს. რას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები დგანან ახლა გრიგოლ ვაშაძის გვერდით? დავიწყოთ იქიდან, რომ მურმან დუმბაძეს მინდა გავიხსენო უფრო ადრე მოვლენები. თელ პოსტსაბჭოთა სივრცეზე ბევრს როლაპარაკობენ და საუბრობენ ტერიტორიებს და შემდეგ. არის ერთადერთი შემთხვევა და რუსეთს ბევრგან აქვს ტერიტორიები დაპყრობილი. ერთადერთი შემთხვევა 91 წლის შემდეგ, 12 წლის შემდეგ, ჩვენი დამოუკიდებლობის შემდეგ, საბჭოთა კავშირის დასრის შემდეგ, როცა რუსეთს ვიღაცამ აახია ტერიტორია, წაართვა უკვე დაპყრობილი ტერიტორია. ეს არის აჭარის ისტორია. ეს არის აჭარა პრაქტიკულად იყო სრული კონტროლის ქვეშ რუსეთის, იქ მართავდა რუსეთი ლუშკოვის ხელით და რუსული მაფიის ხელით, იქ ჩართული იყო მთელი ორგანიზებული სამყარო დანაშაულებრივი, ასანაბაშიც იყო ჩვეულებრივი ვასალი ადგილობრივი ფეოდალი მოსკოვის, ის მინდა შეგახსენოთ, თბილისში საერთოდ ჩამოდიოდა, დადიოდა მხოლოდ მოსკოვში, ბათუმიდან რეისები იყო მხოლოდ მოსკოვში, ინსტრუქცია მოდიოდა მხოლოდ მოსკოვიდან, აჭარაში იდგა ქართული რუსული ჯარი და ადგილობრივ ფორმირებებს სუსტად ისე როგორც აფხაზეთში, ცხინვალში, დონბასში, პრიდნესტროვიაში ხელმძღვანელობდა რუსი გენერალი, ამ შემთხვევაში გენერალი ნეტკაჩოვი. ეს ჩვენ წავართვით პუტინის ტერიტორია. დღემდე ვერ უპატიებია მას ეს ჩემთვის და ამ ამბავში ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი ითამაშა მურმან დუმბაძე. თუ არა მურმან დუმბაძის მიერ და მაშინ ის იყო დოცენტი უნივერსიტეტის ბათუმის. გამოყვანილი სტუდენტები, კიბეზე დაჯდომა და მართლა დიდი მოძრაობის გაჩაღება, რამაც საშუალება მოხდა სისხლის აგვერიდებია თავიდან. ჩვენ ამას ესე კარგად ვერ მოახერხებთ. ამიტომ რაც არ უნდა იქნა შემდეგ მურმანს, მის წვრილ საქართველოს ისტორიაში ვერაფერი ვერ წაშეს. კი, მეც ბევრ რაღაცა მე არ მომწონდა, რა თქმა უნდა, მე ნახე რომ ის აქტიურად მიემხრო ივანიშვილს, მაგრამ მე ზუსტად ვიცი რომ ივანიშვილი თავაზობდა უამრავ ფულს და არ მიცა ეს ფული. უბრალოდ არ გამოართვა ფული. ძალიან მნიშვნელოვანი ერთ-ერთი იშვიათი ადამიანი იყო, ვინც ფულზე უარი უთხრა ივანიშვილს, თუმცა ნამდვილად თავზე არ გადადის. და მე ჩვენ მქონდა მურმანთან საუბარი და რაც მითხრა რომ რამდენიმე თუ გაატარა ამერიკაში და ევროპაში, ძირითადად ამერიკაში და თქვა, რომ აი წარმატებულ ქართველებს შორის, ვინც დღე-დაღამე მუშაობს, მე ერთი ვერ ვნახე, ვინც ჩემი წინააღმდეგი იყო. მე ჩემი რაღაცას, ჩემი შეხედულების გადავხედავ. რაღაცეებზე სწორად გვაკრიტიკებ და რაღაცეებზე გადახედა. ჩვენ ეს საშუალო შუა გზაზე ვშევხვდით. რაც შეეხება თაკო ჩარკვიას, მე ვარ ძალიან ბედნიერო, ჩვენ მოვნახეთ, მან მონახა საშუალება და ყველამ ერთად მონახა საშუალება, რომ ის შემოსულიყო და ჩვენ შევსულიყავით მათთან, ჩვენთან მათ შორის ჩემ პარტიის ხალხი დიდ გაერთიანებაში. ეს არის ადამიანი, ვინც არის ძალიან გულწრფელი და ამას ვერ წაართვა, ნამდვილად ძალიან გულწრფელია, ძალიან განათლებულია. კი, მას ჰქონდა სხვა შეხედულებები. ამავე დროს ვერ წაართვა, რომ მართლა ძალიან ნიჭიერი არის თვითონ და ნიჭიერი ოჯახის წარმომადგენელია. ხა თავი თუ დავანებოთ ასევე იმას, რომ ჩვენ ყველა ვიციტირებთ 10 წლეულების განმავლობაში ჯასუხ ჩარკვიანის ლექსებს, მოგწონდა მისი პოლიტიკური საქმიანობა თუ არა, მაგრამ ეს არის ნამდვილად დიდი პოეტი. მისი ძმა იყო ყოველთვის ჩემი საყვარელი კომპოზიტორი, მისი ოდა თავისუფლებაზე, მისი
სიმღერა, ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი მთავარი სიმღერა და მეჩნია რომ მართლა მაგარი კაცია მამუკაც ძალიან. ასე რომ ამ პირობებში ახლა ასეთი ოჯახის წარმომადგენელი, ასეთი თვითონ ღირსეული პიროვნება, რომ თელი შეგნებით იცავს თავის ქვეყანას, ზუსტად ეს არის, რაზეც მე საუბრობ, რომ ჩვენ გვაქვს ერთი რაღაცა, ჩვენ გვაქვს ჩვენი სამშობლო, ჩემი ხატია სამშობლო, იმ ჰიმნის მიხედვით, რომელიც ჩემი ინიციატივით შემოვიდა თავის დროზე და ჩვენ გვაქვს ერთი რამ დასაკარგი, ეს არის ჩვენი სამშობლო. ჩვენ კარგავთ ახლა ჩვენ სამშობლოს. ამ შემთხვევაში ყველამ და ამ თაკო არის ცამდე მართალი. თაკო ჩარკვია, ყველამ უნდა გადავდოთ გვერდზე, ყველა წინა განსხვავება. რა დროს ეს არის, როცა სამშობლო იკარგება და მე მახსოვს კარგად, მენშევიკებმა, რომელიც გაყარეს შემდეგ აქედან 20-იან, 30-იან წლებში, 40-იან წლებში, 70-იან წლებამდე არჩევდნენ პარიზში, ვინ იყო მართალი, ვინ არ იყო მართალი, დიდი ჭუბები ჰქონდათ, ცემატყება და ასე შემდეგ. რაღა აზრი აქვს მე მუშტების ქნევას თუ შენი ქვეყანა დაკარგე. ეხლა სანამ დროა ჩვენი ქვეყანა უნდა გადავარჩინოთ, რაც არ უნდა მოგვიხდეს ამისთვის. და იქ იდგა ადამიანთან ერთად პატა ბურჟუაზეც. პატა არის ჩემი აზრით ძალიან დიდი ქართველი ხელოვანი, ეს არის ნამდვილად ეროვნული სიამაყე თავის სფეროში, ოპერაში, ახლა ვინც რა უნდა თქვას, რომ პატა ბურჟუაზის ახლა სადაც საქართველოს შეიძლება ზოგ საკაგველი არ ქონდეს, ახლა ესეთ ხალხს უფრო ნაკლებად არის, მაგრამ იყო ესეთ დროც პატა ბურჟუაზზე ნახოთ თქვათ გაგებული სოფლიო საუკეთესო სცენებზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ერთი, მეორე ჩემი აზრით მანაც ალბათ დაუშვათ პოლიტიკური შეცდომები, ვინ არ უშვებთ მას, ახლა პატა ბურჟუაზი რომ არ არის პოლიტიკოსი, არც აქვს პრეტენზია რომ მას არ დაეშვა შეცდომები, როცა მე და ყველა სხვა ვინც პოლიტიკაში ვართ ამ შეცდომებს უშვებთ თუ არ უშვებთ, მაგრამ ნამდვილად ძალიან მაგარ რაღაცას აკეთებდა თავის საქველმოქმედო ფონდში და განსხვავებით ივანიშვილისგან ნამდვილი ქველმოქმედია და იმ აფერისტმა გამოაცხადა ქურდად, ბანდიტად, ყაჩაღად, ბავშვებს პარავდა, სრული სისულელე ერთ სიტყვით. მე ხო ვიცი რა მოგზაურებულად ცხოვრობს პატა, ხო? ყველაფერი რაც ქონდა ამ ფონდს მიცა. და ამის სანაცვლოდ რა მიიღო მადლობის მაგივრად? შეურაცხყოფა, ცილის წაება და ყველაფრის უკუღმა გამოხატვა. ამიტომ მას აქვს თავისი мотиваცია რატო არის აქ. მას რა თქმა უნდა დამსახურებები აქვს საქართველოს წინაშე და კიდევ თავარი მისი мотиваცია ჩემი აზრით არის ის, რომ ჩვენ ყველანი ვკარგავთ სამშობლოს, ჩვენ უნდა შევაჩეროთ ჩვენი ქვეყნის განადგურება. ბატონ მიხეილ, მითხარით როგორ ფიქრობთ, რამდენად ხელს შეუწყობს ასეთი საზოგადოებრივი ფიგურების მხარდაჭერა იმ ხალხის იმ ამორჩევლის გულის მოგებას, რომელიც მიჩვეულია წინა საარჩევნოდ ნაციონალურ მოძრაობაში გარკვეული შეთქმულებების ძებნას და რომელიც მაგალითად ასე ფიქრობს, რომ გრიგოლ ვაშაძე ეს არის რეალურად არა გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატი, არამედ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, რომელიც ცდილობს გავიდეს ბოლოში ამუფარებული საერთო ოპოზიციურ ხოლგას. ჩვენ არაფერს არ ვეფარებით, აგერ მე თქვენ წინაშე გავარდა ვლაპარაკობ, არაფერი არ გვაქვს დასამალი, მე არაფერი არ მაქვს ისეთი რის გამოც უნდა ვცხვენოდეს, ან რამეს ვეფარებოდი ეს ერთი და ამ ხალხს, ეს ხალხი, მათ შორის გრიგოლ ვაშაძე არიან თანამედროვე ქართული სახელმწიფოს შემქმნელები და არა მხოლოდ სიცოცხლის ბოლომდე ვიამაყებთ ამით. ვიამაყებთ იმ 8 თუ 9 წელიწადით, არამედ მრავალი თაობა ჩვენ შემდეგ არა მხოლოდ ჩვენი შთამომავლების, არამედ ქართველების იამაყებს იმით, რაც ჩვენ შექმნით. ამაში მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, ეს ერთი. მეორე, ახლა იმას დრო კი არა, რომ ვიტრაბახოთ ჩვენი წარმატება პირიქით, ახლა ჩვენ თავის ხელში თვალთან ხელში გვენგრევა ჩვენი ქვეყანა და ჩვენ თავს ვერასოდეს ვერ ვაპატიებთ, რომ ამ ბრძოლაში არ მივიღოთ მონაწილეობა და ბოლომდე რაც შეგვიძლია არ შევწიროთ ამ ბრძოლას, ეს ერთი. ეს მეორე. რაც შეეხება იმას, რომ ვინმე შეფარება, ეს ნაციონალურ მოძრაობის ტრადიციებში, რომ მაქსიმალურად გახსოვთ ჩვენ მაშინ შემოვერდეთ ლევა ბერძენიშვილი, ზვია ძიძიკური, ყობა დავითაშვილი, რეზო შავიშვილი ასეთი ხალხი იყო, ხა გასაგები იყო თავიდან რომ ზოგი დარჩებოდა, ზოგი არ დარჩებოდა. ბევრი სხვა ადამიანი რომელიც მოვიდა და დარჩა ჩვენთან ერთად. აი ეს ხალხი ვინ ჩამოგვიყვანდა, ისინი წავიდა ცალკე. ეს ჩვენ უნდა ვიყოთ მაქსიმალურად გახსნილები, იმიტომ როცა დიდი ამოცანა ითხოვს დიდ გაერთიანებას. როცა ხა შიგნით რაღაც მე პოლიტიკური განსხვავებებია, ეს შეიძლება ვიკამათოთ და შეიძლება არჩევანი არადაზე ხალხი გაიყოს და რაღაცა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ შეიქმნა ძალიან ძელვადიანი გაერთიანება, მხოლოდ ამით შეიძლება მხოლოდ ყოფილები ვიყოთ ეს გაერთიანება გაიმარჯვებს. ჩვენ ვაჩვენეთ რომ
არა მხოლოდ ჩაკეტილები არა ვართ, არამედ აბსოლუტურად ყველაფრის დავიწყება შეგვიძლია, ერთმანეთისთვის მიტევება შეგვიძლია, ერთმანეთისთვის ხელის გაწვდენა შეგვიძლია, იმიტომ რომ თუ ჩვენ ვიტყვით, რომ პირადი ამბები კი არ არის, აქ ჩვენზე ამაზე ყველაზე მაღლა დგას საქართველოს და ჩვენი მომავალი, ჩვენი შვილების მომავალი, იქ ხა გუშინძინ ვინ ვიზე რა თქვა, ვინ სად რამე იჭორავა, ვინ რაღაცა ისეთი გააკეთა, ამას არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. მე მაგალითად წარსულისკენ საერთოდ არ მახასიათებს ხახეთო მარტივ მიზეზის გამო, იმიტომ რომ რაც უფრო მეც ვფიქრობ ჭაობზე, წარსულზე მით უფრო ჭაობში ეფლობ, მით უფრო საკუთარ ბოღმა გეზდება და ამ ბოღმამ შეიძლება დაგახჭოს და ხა ადამიანის თვითგადარჩენის ინსტინქტია, შეიძლება არც არის ეს სწორი, მაგრამ მე ასე მაქვს, რომ არასოდეს წარსულს არ ვიხსენებ. მინდა ყოველთვის ვიყო ხვალინელ დღეზე ორიენტირებული, თუმცა წარსულში რაც არის სწორი, ეს უნდა შევინარჩუნოთ, რა თქმა უნდა და ამასაც ერთად გავაკეთოთ. ბატონ მიხეილ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ოპოზიციის გაერთიანებაზე, ნახეთ რომ დიახ, 10 პარტიამ მოახერხა საერთო ენის პოვნა, საერთო კანდიდატის შერჩევა, მაგრამ არის სხვა ოპოზიციური პარტიებიც. ამ შემთხვევაში მე უნდა ვახსენო ევროპული საქართველო, რომელთანაც ნაციონალურმა მოძრაობამ არაათივე პარტიამ გააფორმა ასეთი მემორანდუმი, რომ არჩევნებამდე ამ ორ გუნდს შორის არ იქნებოდა დაპირისპირება, გამოსვლების დროს სიტყვიერი დაპირისპირება იგულისხმება. რა თქმა უნდა, მაგრამ ამ დღეებში გავრცელდა ინფორმაცია და ჩვენ ვნახეთ ეს განცხადება, რომ გრიგოლ ვაშაძემ საკმაოდ ნეგატიურ კონტექსტში მოიხსენია ევროპული საქართველო და დაიწყო უკვე საუბარი იმაზე, რომ აი სულ რამდენიმე კვირა გავიდა და მემორანდუმი უკვე დაირღვა. გრიგოლ ვაშაძე არის ძალიან დამოუკიდებელი პიროვნება. ეს არ არის არც ჩემი მარიონეტი, არც ჩემი ვასალი, უფრო მეტიც, როცა საგარეო მინისტრი იყო, ჯერ ერთი პრაქტიკულად არასოდეს არაფერს არ მეკითხებოდა, რას გააკეთებდა. და ყველაფერს როგორც წესი აკეთებდა სწორად. და თუ აკეთებდა სწორად, ისიც თვითონვე ასწორებდა ამას და არ ჭირდებოდა ზედმეტის შეხსენება. ამიტომ მე მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანს უნდა მიცეთ საშუალება იყოს საკუთარი თავი. ჩვენი სამიზნე არ არის რომელიმე სხვა ჯგუფი, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ ამ არჩევნებში ბრძოლა მიმდინარეობს. ივანიშვილის, ან თვითონ ივანიშვილი დადგება, ანუ ვინმე კანდიდატს თვითონ დააყენებს, ივანიშვილის კანდიდატს შორის და ჩვენი გრიგოლ ვაშაძეს შორის გაერთიანებული ძალაერთობასია ახალი გაერთიანების კანდიდატს შორის. ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ სხვა კანდიდატებს თუ რაღაცა სასწაული არ მოხდა, პრაქტიკულად ამ არჩევნებში შანსი არ აქვს. მოდით ახლა გულზე ხელი დავიდოთ. ამიტომ ჩვენი ამოცანა არ არის სხვასთან ბრძოლა, ყოველთვის დიდი ყოველთვის თავს უნდა იკავებდეს პატარებთან ბრძოლას და პატარები უფრო დაინტერესებული არიან, რომ თავის აქტუალიზაციისთვის, რომ უფრო ძლიერ კონკურენტთან რაღაცა მოახდინონ ეს აქტუალიზაცია. ჩემი აზრით, თქვენ პატარებში ახლა ევროპულ საქართველოს გულისხმობთ? ბრძოლა. ნუ რეალურად ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ შანსები გამარჯვების და დამარცხების ივანიშვილის აქვს მხოლოდ იმ კანდიდატს, რომელიც ჩემთან არის დაკავშირებული. და ეს არის მხოლოდ გრიგოლ ვაშაძე. არავინ სხვა, ეს ერთი და მეორე იმ კანდიდატს, რომელიც დაეფუძნება ფართო გაერთიანებას, მათ შორის ნაციონალურ მოძრაობას, ეს არის მხოლოდ გრიგოლ ვაშაძე და არავინ სხვა. აქ თავდება ყველაფერი. ივანიშვილს ეშინია მხოლოდ გრიგოლ ვაშაძეს და არავინ სხვის. ივანიშვილს სხვისი არ ეშინია. ივანიშვილს ეშინია ვაშაძეს, ჩემი და დიდი გაერთიანების. ამიტომ აქედან ამოდივართ და ჩვენი ბრძოლა იქნება აქ კონცენტრირებული და ამიტომ ყველაფერი დანარჩენი მარცხი, მარჯვნივ გაბნევა, სხვადასხვა ხალხზე ენერგიის ხარჯვა, ჩემი აზრით ეს ივანიშვილის თამაში იქნება და ჩვენ ამაში არ უნდა შევიდეთ. არ ვფიქრობთ, რომ თქვენ აი ამ განცხადებასაც ახლა ევროპული საქართველო მონათლავს როგორც მემორანდუმის დარღვევას. და ეს კიდევ უფრო გააღრმავებს ამ დაპირისპირებას. მე ვლაპარაკებ ჩვენ ხალხს და არა მე არ მაინტერესებს ვინ რას მონაწილეობს. მე არასოდეს არ ვაპირებ ხა ქვეყანა გვეშლება ქვეყანა გვენგრევა თვალწინ. რა დიპლომატიის და რა მიდემოდების დროა. ქვეყანა გვენგრევა, საქართველო გვენგრევა. საერთოდ არ მაინტერესებს არავის აზრი. მე ეხა ვართ მე და ჩემი ხალხი. ის ხალხი ვინც წამოყვა და ჩვენი მომავალი გარდაუვალი გამარჯვება. ამ ყველაფერი რაც ამ გამარჯვების არის საჭირო, მე გავაკეთებ. საერთოდ არ მაინტერესებს სხვა არაფერი. ნუ მე ჩავთვლი რომ თქვენ ამ ფორმით გარკვეულწილად ირიბად პასუხი გაგვეცით ევროპული საქართველოს კანდიდატზე დავით ბაქრაძეს. მოდით ახლა ვისაუბროთ არარსებულ კანდიდატებზე. პირველი დავიწყებ მოქმედი პრეზიდენტით, რომელსაც ამდენი ხანია ყველა ელოდება დააყენებს, არ დააყენებს კანდიდატურას. ახლა გავრცელდა ინფორმაცია, რომ ის
სავარაუდოდ არ მიიღებს საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობას, იმედია თარიღს მაინც გვეტყვის მალე, მაგრამ თვითონ როგორც ჩანს არ მიიღებს მონაწილეობას და შესაძლოა დაუჭიროს მხარი ალეკო ელისაშვილს, როგორც დამოუკიდებელ კანდიდატს. დავით უსუფაშვილთან ერთად მოხდება ეს მხარდაჭერა გავრცელებული ინფორმაციით. ამაზე რას ფიქრობთ? ჩემთვის ძნელია კიდევ ერთხელ გაბნევა სხვა კანდიდატებზე, ჩემთვის იქნება კონკურენტი მხოლოდ ივანიშვილის მიერ დაყენებული კანდიდატი, ეს ერთი. და რა მნიშვნელობა აქვს იმას დამოუკიდებელი ერქმევა თუ რაღაცა ივანიშვილი ვისაც დააყენებს და ვისაც ხარს დაუჭერს, რა დროშითაც არ უნდა გამოდიოდეს, იმას ქართული ხალხი ამოიცობს 2 წუთში. ამ შემთხვევაში ივანიშვილი ხალხს ვერ გააბრიყვებს და ყველა იქნება ამ შემთხვევაში ყველანი ვიქნებით ეგრევე საქმის კურსში. რაც შეეხება მარგველაშვილს, მარგველაშვილის ისტორიაში დარჩება მხოლოდ 2 რამით. ერთი რომ შევიდა სასახლეში და არ გააყიდია სასახლე ივანიშვილს, გადაარჩინა სასახლე როგორც პრეზიდენტის ინსტიტუტი და მეორე რომ მე ჩავმართო მოქალაქეობა. მას რა თქმა უნდა შეიძლება შევიდეს მესამე რამითაც რომ შეიწყალოს პოლიტპატიმრები რომელიც ახლა ციხეებს ხედან და მე დაიმბრუნოს მოქალაქეობა, მაგრამ მე არ მგონია რომ მას ამის გამბედაობა ეყოს, ეს არის ადამიანი, ეს არის საქართველოსთვის დაკარგული პერიოდი, მათ შორის საქართველოს საპრეზიდენტო ინსტიტუტის. საქართველოს დაკარგა ბოლო 5 წელი და მათ შორის დაკარგა ბოლო 6 წელი, მაგრამ მათ შორის დაკარგა ბოლო 5 წელი მარგველაშვილის პრეზიდენტოს. ეს ხო ყველასთვის ცხადია. ეს ხო მოდი ვთქვათ, რა დარჩება მისგან, აი რა დარჩება მისგან გარდა გამოთქმისა, რომ რაც თვითონ ხო თავის თავზე რომ ვიყავ პლასტელინი და აი რა დარჩება საქართველოს ისტორიას მისგან, თუ არ ჩამოვთვლით კიდევ ერთხელ მეორებ ქმედებას, რომელიც განხორციელა მან ჩემი არაშენებულ სასახლის მიმართ და ჩემი მიმართ როგორც ჩემი მიმართ ჩამორთმეული მოქალაქეობის და როგორც ჩანს ისე წავა რომ არ ეყოფა არც კაცობა, არც ადამიანობა, არც მოქალაქეობრივი რაღაც ელემენტარული 1 გრამი მაინც ინდისი რომ დაიმბრუნოს საქართველოს მოქალაქეობა და მომწეს საშუალება საქართველოს გადარჩენაში მივიღო უშუალოდ მონაწილეობა და ბრკოლებები მომიხსნა, თორემ მის გარეშეც მოვიღებ მონაწილეობას საერთოდ არ იწევს. ასე რომ აი ამ სიტუაციაში კიდევ ერთხელ ვუმეორებ, ყველაფერი დაანჩენი ეს არის ყურადღების გადამტანი მანევრები. კარგი, მოდით მაშინ ივანიშვილის კანდიდატურაზე ვისაუბროთ, ვინაიდან თქვენ ამოთ რომ მთავარი კონკურენტი იქნება ის, ვისაც დასახელებს ივანიშვილი. აქაც გაურკვევლობაა, იმიტომ რომ თავად ივანიშვილმა ბოლო ინტერვიუში თქვა, რომ ის უჭერს მხარს არაპარტიულ საერთოდ დამოუკიდებელ კანდიდატს, რომელსაც მხარს დაუჭერდა ქართული ოცნება. ის ამბობს, რომ გუნდი მას ამაში არ ეთანხმება და განიხილავენ ამ საკითხს. რამდენად გჯერათ თქვენ ივანიშვილის განცხადების და როგორი მოლოდინი გაქვთ, რა მოხდება საბოლოოდ? ეყოლება ქართულ ოცნებას საკუთარი კანდიდატი თუ დაუჭერენ ისინი ვიღაც სხვას მხარს? მაგალითად, მოდით პირდაპირ ვთქვათ, სალომე ზურაბიშვილს ეს კანდიდატურა განიხილება ყველაზე აქტიურად. სალომე ზურაბიშვილს, რომელიც თქვენ ჩამოიყვანეთ 2020 წელს საქართველოში როგორც მინისტრი. კი, სალომე ზურაბიშვილი კი არ ჩამოიყვანეს, სალომე ზურაბიშვილი იყო უკვე საფრანგეთის ელჩი საქართველოს იმ დროისთვის და მართალია, ჰქონდა იდეალური ბიოგრაფია, პირდაპირ უკეთეს ვერ ინატრებდა ადამიანი, ჩვენ ჰქონდა ბალტიის ქვეყნების მაგალითი თვალწინო, ბევრი უცხოელი დააბრუნეს თავის ქვეყანაში და ამიტომ მე ძალიან რომანტიკოსი ვიყავი ყოველთვის, ეს ჩემთვის იყო ჩვენი რომანტიკული ოცნების ნაწილი, რომ ქართული ემიგრაცია მათ შორის საქართველოს ერთიანობის კუთხით ჩაგვება ამ საქმეში, სხვა შორის მართლა ძალიან მაგარი ოჯახიდან არის, მაგალითად მისი ძმა ოთარ ზურაბიშვილი ქართული სათვისტომოს ხელმძღვანელი საფრანგეთში, მიმაჩნია რომ ძალიან ღირსეული ადამიანია და ერთი მარჯვნივ მარცხნივ არაფერი ნაბიჯი არ გაუდგია საქართველოს ინტერესების დაცვაში და აი მაგალითად მისი ძმა ნამდვილად ჩემთვის ერთ-ერთი ესეც ნათელი მაგალითად ალბათ ძმა რო ჩამოგუყარა თავის საგრამისად ის ჯობდა, მაგრამ დიპლომატიაში იყო ეს ქალბატონი და ჩამოიყვანეთ ის. მე რეებით ჩაიდინა ყველამ კარგად ნახეთ, გარდა მისი სრული არაადეკვატური საქციელებისა, მან ღიად დაუჭერა საქართველოს წერს ხარი რამდენიმე ძალიან კრიტიკულ მომენტში საქართველოს ისტორიის და ამას ქვია ხოლმე სამშობლოს ღალატი. ივანიშვილი მას აპირებდა დაყენებას, იმიტომ რომ სწორედაც რომ ესეთი ჯერეთი ეს გულს გაუხარებდა მის მეგობრებს მოსკოვში, მეორეცეთი ეს იმდენად გასაგებია რომ სალომე ზურაბიშვილი არასოდეს ივანიშვილის კურსს არც მარცხნივ მარჯვნივ გადაუხლის, რომ კაი კანდიდატია, მაგრამ ახლა რომ რამდენიც მესმის ხვდება რომ აქეთ ხარეს გრიგოლ ვაშაძე სულ უფრო
კრებს სიჩქარეს, სულ უფრო კრებს ძალას. მიუხედავად ისა, რომ ეს არის ყველაზე უფლო კანდიდატი, მაგრამ და ყველაზე მეც ამ კანდიდატს ებრძვიან, მაგრამ მიუხედავად ამისა, თვალსა და ხელშუა იკრებენ ძალას, ამიტომ ისინი ძალიან შეშფოთდნენ. ნახეთ Facebook-ში თელი გვერდები გააკეთეს ბოტების, დარაზმეს ის თავის ჩამოყვანილი რუსები და სხვა უცხოელები, რომელიც ამ ბოტებს უორგანიზირებენ, იქ მუშაობს ეხლა ვაშაძის დისკრედიტაციისთვის, მაგრამ რაც უნდა იმუშაონ და თელი მუშაობა მიდიან მხოლოდ ვაშაძის წინააღმდეგ. არც ერთი სხვა კანდიდატის წინააღმდეგ. ყველაფერი ეხლა არის კონცენტრირებული ვაშაძის. ვაშაძის წინააღმდეგ ძალიან ხშირად იყენებენ სწორედ ამ რუსეთის თემატიკას და ყველაზე ხშირად ახსენებენ რუსულ პასპორტს. ამ დროს თქვენ სალომე ზურაბიშვილის შემთხვევაში, როდესაც საუბრობთ, შთაბეჭდება რჩება, რომ მას ფაქტობრივად როგორც რუსული ინტერესების გამტარ აგენტს მოიხსენიებთ. რაც შეეხება რუსულ თემას. ის ხალხი, ვინც იძახის გრიგოლ ვაშაძის რუსობაზე, არის უბრალოდ გაუნათლებელი და საერთოდ არის არა მხოლოდ საქართველოს ისტორია, არამედ სოფლიოს ისტორია. ძალიან მარტივია. აი მოდით მე განსხვავებით მათგან წიგნები მაქვს წაკითხული, ისე როგორც ვაშაძის აქ წიგნი წაკითხული, მაგრამ მინდა ამ ხალხს უთხრა, ვისაც ან წიგნები არ წაუკითხავს, ან ისტორიას არ იცნობს საკუთარს, არ უნდა რომ იცნობდეს, რას ნიშნავს რუსეთის კაცი. გენერალი მაზნიაშვილი ვინ იყო? გენერალი კვინიკაძე ვინ იყო? ვისი ოფიცრები იყვნენ, ხო არ იცით? გენერალი მაზნიაშვილი კვინიკაძე იყვნენ რუსეთის არმიის, რუსეთის მეფის არმიის ოფიცრები. მარშალ მანერგეიმი, ფინეთის გადამრჩენელი. ვინ იყო? იყო რუსეთის არმიის გენერალი. რუსული იცოდა, შვედური, ფინური საერთოდ არ იცოდა, როდესაც გახდა ფინეთის ლიდერი. და ამ ხალხმა კვინიკაძემ და მაზნიაშვილმა ბოლომდე იბრძოლა რუსული ინტერესების წინააღმდეგ, მათ შორის რუსული და ნებისმიერი სხვა უცხოური ინტერესების წინააღმდეგ და ისინი იყვნენ საქართველოს გმირები. მე რა რუსეთის არმიაში იყვნენ, მაშინ ოფიცრები იყვნენ მხოლოდ რუსეთის არმიაში, იმიტომ რომ საქართველოს არ ყავდა არმია. მარშალმა მანერგეიმმა რა დღეს დააყარა რუსეთის მრავალსაუკუნოვანი ისტორიის განმავლობაში ეგეთი უბედურება რუსეთს არ შემთხვევია არავის მხრიდან. რაც ქნა ამ პატარა გმირული ერის ლიდერმა, რომელიც კიდევ ერთხელ მე თავის ქვეყნის ენა არ იცოდა, იმიტომ რომ რუსი ოფიცერი იყო, მაგრამ ფინეთის ომში რაც დაკარგა საბჭოთა კავშირმა, ეს არ დაუკარგია ძალიან ბევრს გავს მონაკვეთში არც ერთ კამპანიის დროს ისტორიაში. მოლოტოვის კოქტეილები დროინდელი გამოდმატქვევებია, რითაც აფეთქებდნენ თურქი ფინელი სნაიპერი ხაიხივი, რომელიც მოკლა 1000 რაღაცა რუსი ხეზე ჩამომჯდარმა და რაც თავარია თვითონ მარშალ მანერგეიმი, რომელიც იყო რუსი გენერალი და რომელიც ზედმიწევნით ზუსტად იცოდა თელი ტაქტიკა, თუ როგორ მუშაობდნენ რუსები. ისე როგორც პოლონეთში მარშალ პილსუდსკის ქვეშ მეთაურობის ქვეშ იყო უამრავი რუსეთის არმიის ყოფილი ოფიცერი, მათ შორის ქართველები, რომელთაც ყუდით ქვა ასრულიეს ბუდიონის და ბოლშევიკებს და რუსებს ვარშავიდან. ამიტომ არ იყვნენ ესეთი ხალხი, ვინც მსახურობდა თავის დროზე რუსეთის არმიაში და შემდეგ რუსეთს ყოფაუტირეს და იყვნენ სტალინი და ორჯონიკიძე, რომელიც რუსეთში არ იყვნენ არავინ, აი ხელის არავინ იყო, ჭუჭყი იყვნენ უბრალოდ რუსეთის იმპერიაში და შემდეგ როგორც კი მოვიდნენ ხელისუფლების სათავეში, ყოფაუტირეს საქართველოს. ეხლა კიდე მორიგჯერ წავიკითხე მორიგი ბიოგრაფია სტალინის, როგორი ახსავსე იყო სიძულვილით საქართველოსი. რა მისი ბოლო დავა ლენინთან იყო ის, რომ ლენინი ბევრად უფრო იცავდა საქართველოს, ვიდრე სტალინის. სტალინის უნდოდა საქართველოს როგორც ერთი საერთოდ რუკაზე განადგურება და იმიტომ ჩაგვიტვეს ავტონომები და შემდეგ იგივე ორჯონიკიძეს. და ეხლა მინდა გითხრათ, მაზნიაშვილი უფრო ქართველი იყო თუ სტალინი? სტალინი იყო რუსეთის არმიას ებრძოდა და მაზნიაშვილი იყო რუსეთის არმიის ოფიცერი. მაგრამ მაზნიაშვილი იყო ნამდვილი ქართველი და სტალინი იყო საქართველოს მტერი. გრიგოლ ვაშაძე იყო დიპლომატი. დიპლომატები საბჭოთა კავშირის დროს მინდა გაგანდოთ, საიდუმლო მუშაობდნენ საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა სამინისტროში. მეტი ვერსად დიპლომატი ვერ იმუშავებდა. მაგრამ იმის გამო, რომ ის მუშაობდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში, ისა ზედმიწევნით იცოდა ყველა რუსული ხრიკი. ჩვენ გავუმართეთ რუსეთ ბრძოლა თელი მსოფლიოს მასშტაბით, არაღიარების კუთხით. ვაშაძემ რაც მაგათ ყოფა დღე აყარა, ეს წარმოუდგენელი რაღაცა იყო, ესე იგი მართლა გავუმართეთ გლობალური ბრძოლა და ეხლა ჩემ წინააღმდეგ საქმეები აქვს აღძრული, იმიტომ რომ ვიღაცებს საჩუქრებს ურიგებდით, მათ შორის ამ არაღიარების იმაზე. იქ რუსეთ ჩადიოდა, ჩემოდნებით ჩამოქონდა მილიონები, ჩვენ რა თქმა უნდა მილიონები არ გქონდათ, მაგრამ ზოგს საათს ჩუქნიდით, ზოგს სამკაულს ჩუქნიდით, ზოგს უბრალოდ სადილზე პატიჟებდით, ზოგს რაღაც კიდე უგზავნით და შემდეგ. ეს ჩვეულებრივია, მაგრამ თავარი ეს კი არ იყო, თავარი იყო, რასაც ვაშაძე აკეთებდა. ჩამოიარა 8 ენა იცის უცხოურმა კაცმა.
ყველასთან შეუძლია თავის ენაზე ლაპარაკი. და რუსეთთან შეუძლია თავის ენაზე ლაპარაკი. აი რუსეთთან შეუძლია თავის ენაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ მოსახლეობის დიდ ნაწილში მაინც არის ეს მოლოდინი რომ რაღაცნაირად კი ბატონო წავიდეთ ევროპისკენ, მაგრამ რუსეთთანაც ვიპოვოთ საერთო ენა. აქვს თუ არა ეს რესურსი გრიგოლ ვაშაძეს? ჩვენ არის მაგაზე პასუხი, ჩვენ მოვახერხეთ შვეიცარიელების მეშვეობით და გრიგოლ ვაშაძემ ითამაშა გადამწყვეტი როლი რუსებთან გაფორმება ხელშეკრულების სასაზღვრო კონტროლის და ის რომ საქართველოს ქართული ღვინო შეუშვეს რუსეთში, ამათ დამსახურება კი არა, რომელიც ამათ როგორც ყოველთვის ხედავთ მიწერეს. ეს არის დამსახურება იმ ხელშეკრულების, რომელსაც ჩვენ მოვაწერეთ ხელი 2012 წელს ამერიკელების ჩარევით მართალი ყველაფერი, მაგრამ მათ შორის რუსეთთან პირდაპირ ლაპარაკი ჟენევაში, თუ შვეიცარიაში იყოს რაღაც ლაპარაკი, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ მრავალ რაუნდიანი მოლაპარაკე, რომელთაც რუსებმა აღიარეს ჩვენი საბოჟო საზღვრები ფსოუზე და როკის გვირაბთან ეს რასაც ამათ გადახედეს ამ უბედურებმა მართლა და მოღალატეებმა და ისევ გადავიდნენ რუსეთის პოზიციაზე ჩვენ მათ აიღეს ვალდებულება რომ შეეცოთ ქართული პროდუქცია რუსეთში და ვისაც არ უნდა მოეგო 2012 წლის არჩევნების ქართული პროდუქცია ამ საერთაშორისო ხელშეკრულებით იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ ქონდა რუსეთს სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის წესებით უნდა შეეშვა რუსეთის ტერიტორიას ეს გააკეთა გრიგოლ ვაშაძემ და ასე რომ თუ კი რამე წარმატება გვაქვს ჩვენ რუსეთთან მათ შორის ომის შემდეგ დიპლომატიური ეს არის პირადად გრიგოლ ვაშაძის გაკეთებული ეს არის და ეს ეხა სალომე ზურაბიშვილს შევადარ რომ მე რა იმას ფრანგული პასპორტი ქონდა ქალი ძახოდა რომ წითელობანი დაბომბეს თვითონ ქართველებმა როცა ჩვენი პვოს გასანადგურებლად უკრაინული პირველი სადგური რომ დავამონტაჟეთ გამოაგზავნა თვითფინავი 224 და კიდე კარგი ოპერატორი რომელიც კარგად იყო მომზადებული ისე რამდენიმე წამით ადრე გათიშა რადარი იმიტომ რომ დააპელენგა რუსული თვითფინავი მოდის და თვითფინავ იმის მაგერად რომ მოერთხა რაკეტა საჰაერო დაცვის სისტემისთვის ამ შემთხვევაში ბუკი M ტიპის სისტემა იყო ეს დაცალა თავისი იარაღი ახლონდებარე ქართულ სოფლებზე სხვა შორის ძირითადად ოსური მოსახლეობა ცხოვრობდა იქ და მე ვიყავი და ნახე ეს ხალხი ნუ კიდე კაი ღმერთმა გადაგვარჩინა არავინ არ დაიღუპა და ამ ყველა მთელი ელჩები ჩავიყვეთ და ელჩები როცა ყავს უცებ მესმის რომ სალომე ზურაბიშვილმა თქვა რომ ეს სააკაშვილმა თვითონ დაბომბაო თავის სოფლიო იმისათვის რომ რუსეთის და ებრალები ეხა ეს არის სუფთა რუსული რიტორიკა და ეხა ამის თქმელი გინდა საფრანგეთის პასპორტით მომოვლინოს და საფრანგეთში ცოტა რუსეთს აგეთებდა თუმცა თქვენ თქვით უკვე რომ ბატონ მიხეილ თქვენ თქვით რომ ბიძინა ივანიშვილი ყველა ხრიქს მიმართავს იმისათვის რომ გრიგოლ ვაშაძემ არ გაიმარჯვოს რას გულისხმობთ ყველა ხრიქში მაგალითად გააქვთ მოლოდინი რომ პირდაპირ გაყალბებაზეც წავლენ მართველი გუნდის წარმომადგენლები თუ ეს საჭირო გახდა რა თქმა უნდა ისინი ემზადებიან გაყალბებისთვის, მათ აქვს კოორდინატორების სისტემა, რომელიც არჩევნების ეს ჩვენი ხალხი ვინც თითოს მოყავს 1000, ამ კოორდინატორებს უხდიან ფულს, რომ ეს 1000 ხალხი ადამიანი მოიტანოს და ყველას ცალ-ცალკე დაურიგონ ფული, პლუს აქვს სია ვინმესთვის როდისმე რა გაუკეთებიათ ვიღაც ოპერაცია გაუკეთეს იმ სისტემით, რომელიც ჩვენ შევქმნით ვიღაცას იქ რაღაც სწავლა დაუფინანსეს ვიღაცას და ყველაფერი რა ჩვენ შევქმნით, აი ზარეული დაუტოვეთ ფუნქციონალური სისტემა, უბრალოდ ამისთვის არავის ხალხს მე არ თხოვდი, იმიტომ რომ მე მინდოდა რომ ეს ხალხი ამეთი ესარგებლა და არა იმიტომ რომ ჩვენც მადლობა ეთქვა, ამან ყველაფერი აქცია დაშანტაჟების და გამორჩენის და დაყვედრების იარაღად. ამას ყველაფერს ისინი აკეთებენ. მეორე რასაც გააკეთეს 2012 წლის არჩევნების წინ, ამას წინათ ეხა კიდე ბევრი ფაქტები გავიგე, როგორ აკეთებდნენ, მაგალითად როგორ ამზადებდნენ ამ ციხის ეპიზოდებს. ციხის ეპიზოდებზე თელი სპეცოპერაცია დაამუშავეს, ესე იგი გარდა იმისა, რომ რუსებთან იყო ეს უშუალოდ დაკავშირებული და რუსული აგენტურა აკეთებდა ამას და დადგეს კადრები ამ ცოცხების და ამ შემდეგ. მე იქირავეს დამატებით იგივე ორგანიზაცია ამერიკული, რომელიც მე იანუკოვიჩს ეხმარებოდა რუსების დავალებით და რუსების ფულით უკრაინაში. ამ ორგანიზაციამ შექმნა ყალბი დამკვირვებლების თელი ქსელი იმათ წინასწარ მოამზადეს მოხსენება ციხის ამბებზე და ეს სადღაც ხდება ამ ვიდეოების გამოქვეყნებამდე 5, 6, 7, 8 თვით ადრე და უკვე მომზადებული იყო თელი საინფორმაციო ქსელი, ყალბი სააგენტოები, ყალბი სადამკვირვებლო ორგანიზაცია, მათ შორის დასავლეთ ევროპის და ამერიკის მოქალაქეების გამოყენებით, ვისაც უბრალოდ ფულს უხდიდნენ, ფული იყო რუსული და ამითი შექმნეს ეს ისტერიკა და აჟიოტაჟი, რომელიც მიგვიყვანა იქამდე სადაც მივედით. ასე რომ რა თქმა უნდა ესეთი ყველაფერი ამჯერადაც მომზადებული აქვს ეს ერთი. მეორე დააკვირდით როგორ ხმებს გამოცემს რუსეთი. რუსეთმა დაიწყო
არ მოგცემს საშუალებას ქართული ღვინის შემდგომ გატანის. რუსეთმა დაიწყო მუქარა, რომ აღმოსავლეთ ოსეთის რაღაცა თემა შექმნა, რომ აპირებს დაპყრობას ტერიტორიის ყაზბეგამდე იქ რუსოს ხეობის და შიქს ზემოთ იმისათვის, რომ პრაქტიკულად გზა გახსნას პირდაპირ რუსეთიდან და საქართველოს ჩამოაჭრას ეს გზა და ამ ყველაფერ მოძრაობებს აკეთებს თვალთა ხელშუა არჩევნების წინ. თუმცა საგარეო საქმეთა სპიკერმა რუსეთის პარალელურად თქვა, რომ კარგი იქნება, რომ დავიწყოთ მოლაპარაკებები. ისინი ითხოვენ სრულ კაპიტულაციას, აბხაზიის რკინიგზის გახსნას, სომხეთისთვის გზის გახსნას და აშენებ. გასაგებია, რომ იქნება გარეძეწოლა და იქნება ეს შიდა პროვოკაციები და შიდა ეს ხრიკი. თუ თქვენ იცით, რომ ბატონო მიხეილ ამბობთ, რომ ემზადებიან უკვე ამისთვის და შესაბამისად ეს შეიძლება მოხდეს. თუ მართლაც მოხდა არჩევნების გაყალბება, როგორ აპირებთ ხმების დაცვას? ჩვენ ვაკეთებთ სრულიად სხვა სისტემას ამჯერად. ჩვენ არ გვეყოლება ჩვეულებრივი სისტემა კოორდინატორების და ჩვენ გვინდა ეხა ბევრი უანგარო პატრიოტი მოხალისე. ჩვენ ავაგებთ ამ ყველაფერს მოხალისეების სისტემას და არა ხელფასიან ადამიანებზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხელფასიანი ადამიანი, რომელიც წლიდან წლამდე იღებს ხელფასს და ეს მისთვის მუდმივი სამუშაო ადგილია, ეს ამ შემთხვევაში არ გამოდგება, იმიტომ რომ ხა ვერ იბრძოლებს შენი პრაქტიკულად არასეული ფული, დიდი ფულის წინააღმდეგ, ფულს დაამარცხებს ხო დიდია. ჩვენ გვჭირდება ჩვენ ეს არის ასიმეტრიული კამპანია. ეს ვერ შეიძლება იყოს, არ შეიძლება იყოს იგივე რაღაცები, რაც ისინი აკეთებენ. ასიმეტრიული კამპანია ნიშნავს, რომ ყველა დეტალს მე ახლა არ გავხსნი, მაგრამ სრულიად სხვა ტაქტიკას გამოვიყენებთ. ეს იქნება ტაქტიკა, რომელიც არ გაიმეორებს არაფერს, რაც იყო წინა არჩევნებზე. ჩვენ ვიქნებით მომზადებული ასევე არჩევნების გაყალბების მათი მექანიზმებში, ჩვენ არ ვაპირებთ გაყალბებული არჩევნების მათთვის ჩაბარებას, ისე როგორც წინასწარ ვიტყვით ყველაფერზე, რაც გვეცოდება მათ გაყალბების მექანიზმებზე. ის რომ ივანიშვილს არ შეუძლია რომ არ გააყალბოს, არ მოიპაროს, არ მოიტყუოს, ეხა ეს მე მგონი ამაში ყველან დავწმუნდით. ისინი ჩაგაგონებენ ორ რაღაცას ეხა. მათი თელი პროპაგანდა არის აგებული, რომ უის გავეყარე, ვაის შევეყარე, წინამთავრობაც არ იყო ხალხისთვის. ეხა ესეც კი არ არიან, მაგრამ ეხა იმათ ხოჯობიან, ცოცხებს მაინც არ გვიყრიან ერთ ადგილზე, ხო? ეს არის ერთი ყალბი ისა და ამას ისეთი ტონით იმეორებენ, რომ გეგონება ესეა, ხო? გეგონება წინამთავრობა მარტო თუ წინამთავრობის ფუნქცია თურმე იყო ცოცხების გაყრა და ესენი უბრალოდ უნიათოებიან რაკრა, ეხა ესენიც არ ვარგიან, მაგრამ იმათ კი არც ისინი ვარგიან, არც ეს არის სრული ციცრუე. საქართველოს შიდა ეროვნული პროდუქტი გაიზარდა 4-ჯერ წინამთავრობის დროს. ჩვენ ამოვიყვანეთ საქართველოს ჭაობიდან, უბედურებიდან, შევქმნით როგორც სახელმწიფო სოფლიო რუკაზე. ჩვენ გვაქციეთ საქართველოს სოფლიოს ნომერ 1 რეფორმატორად. საქართველოს მიდიოდა ძალიან სწრაფი განვითარების ტემპი. ჩემ პრეზიდენტობის დროს საქართველოს სიღარიბე შემცირდა ზუსტად 2-ჯერ. საქართველოს საშუალო კლასი გაიზარდა რამდენჯერმე. საქართველოს ჩამოყალიბდა არა მხოლოდ სახელმწიფო სტრუქტურები, არამედ ისეთი ბიზნეს სტრუქტურები, რომელსაც შენატროდნენ გარშემო ჩვენი ქვეყნები და საქართველოს შეიქმნა ახალი განათლების სისტემა. ახშენდა ახალი რა ერთი ჩამოგიტოთ, ხო იცით ყველაფერი. ისიც და ესეც არ გამოდის. ამათ არაფერი არ გაუკეთებიათ, ქვაქვაზე არ დაუდიათ და ყველაფერი რაც არის გაკეთებული ჩვენთვის. ამიტომ სადა დედამიწაა ჩვენი მთავრობა და ეს უბედურება. ამას აღიარებს კიდევაც ბიძინევანიშვილიც ჩვენ ვნახეთ ინტერვიუში, ამბობს რომ ეკონომიკურად დიახ, ძიმე მდგომარეობა, მან თქვა სამაგიეროდ ადამიანის უფლებებია ისე დაცული, რომ ეკონომიკა ვეღარ ეწევა უბრალოდ დემოკრატიას. კი, ისეა დაცული, რომ მაჩალიკაშვილის შვილი მოკლეს და შეუგდეს ყუმბარა, ისეა დაცული, რომ სალარიძის ჩემი მშობლიო 51 სკოლის წინ დაკლეს და ყველაფერი გაყალბეს და ის ქალი, ვინც ამას ხელმძღვანელობდა წულკიანი დატოვეს მთავრობაში, ისეა დაცული, რომ 50000 ბავშვი ოფიციალურად ჩიმშილობს და მილიონზე მეტ ადამიანი ცხოვრობს დღეში 6 ლარზე ნაკლებ $2.5 ნაკლებზე და ამას ქვია ადამიანის უფლებების დაცვა. $2.5 ნაკლები აქვს 1 მილიონ ადამიანს და ესე საშუალო კლასის სული პროცენტული რაოდენობა საქართველოს ესე ხალხი ვისაც შეუძლია თავის შეინახოს ელემენტარულ დონეზე დაისვენოს შობულებაში სარგებლოს მაგალითად მუიზომ მიოს ევროპაში რამდენი პროცენტია ეს სტატისტიკურად საქართველოს 7%. მხოლოდ 7% შეუძლია ასე თუ ისე არც ისე ხელგაშლად, მაგრამ რაღაც დონის ცხოვრება 7%. და ყველა დანარჩენის უფლებები არის საქართველოში დარღვეული. და ეს არის განსხვავება, უნდა გვესმოდეს მის კონცეფციას შორის და ჩემ კონცეფციას შორის. ჩემ კონცეფცია იყო, რომ მე ქართულ ხალხს ვაძლევდი ამ ინსტრუმენტებს. ეხლა მაგალითად ამერიკული მასწავლებლების პროგრამა.
მე მივეც საშუალება თითოეულ ქართულ ოჯახს, რომ მის შვილისთვის ესწავლებია ამერიკელ მასწავლებელს. ეს დახურა ივანიშვილმა წაგართვათ ეს პროგრამა თქვენ. მე კი არ წამართვათ, ჩემჩინას დახურა გასაგებია, მაგრამ ალბათ რუსებმაც დაავალეს, მაგრამ 3000 ამერიკელი თითქმის ჩამოდიოდა წელიწადში საქართველოში ენის სასწავლებლად. ყველა სოფელში იყო. და არა მხოლოდ უტას და ბერას და ვინც რაც ქვია მის შვილებს იმატყავთ ამერიკელი მასწავლებლები. თითოეულ თქვენ გასგეყოლებოდათ, გყავდათ ისეთივე დონის ამერიკელი მასწავლებლები, როგორც ბერას. აი ეს ვერ აიტანა მან. იმიტომ რომ ბატონს და ყმას არ შეიძლება ერთი და იგივე პირობები ჰქონდეს. თქვენ მან წაგართვათ ამერიკული მასწავლებლების პროგრამა. მე ქუთაისს მივეცე პარლამენტი. ჩვენ მივეცეთ პარლამენტი. მან წაართვა ქუთაისის პარლამენტი. ეს ქუთაისელებს მივეცი, იმიტომ რომ ქუთაისელებს ეგზნოთ თავი ბატონ პატრონად ასევე საქართველოში. გადანაწილებული იყო საქართველოში ხელისუფლების ცენტრები. რა თქმა უნდა, თბილისელი ვარ, თბილისის ცენტრში დავიბადე, გავიზარდე და იმედია თბილისის ცენტრში მოვკვდები და ჩემთვის თბილისი ჩემი ყველაზე მშობლიური რაღაცაა, მაგრამ ჩვენ უნდა გადანაწილებული ვიყავით სწორედ იგივე თბილისის ინტერესებიდან გამომდინარე. ადგა და ქუთაისის ართმოს პარლამენტს. ჩვენ მივეცეთ ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ბათუმს. აშენებული იყო უკვე 150 მილიონი $, იდო დეპოზიტზე 150 მილიონი $. ცნამხედა, ყველა უნივერსიტეტის ბიუჯეტი ერთად საქართველოში არ არის ამის ნაწილიც კი ყოველწლიური. და აი ეს ფული იდო და ეს ფული იყო იმისაც, რომ ჩვენ შეგვეყრა ყველაზე მაგარი ტექნოლოგია და ბათუმს მივეცით, რომ ბათუმს მარტო ტურიზმი კი არ ქონოდა. და ეს რა ტურიზმია, რაც დღეს არის, ხო? არამედ ქონოდა ფინანსურ ცენტრს ვაშენებდით, უნივერსიტეტი იყო, მთელი წელი ქონოდა ხალხს შემოსავლის წყაროები და რაც თავარია განვითარების და პერსპექტივა მომავლის. ეხლა რა მივიღეთ ჩვენ? ეხლა მივიღეთ აი გუშინ მაგალითად სანდრა გამომიგზავნა მომიყვა თბილისში ბათუმში კაფეში მოუტანეს ცივი ღვინო წითელი. მოითხოვა და უთხრა ცივი რატომ მოგაქვთ? ცივი მოგაქვთ, იმიტომ რომ რუსი ტურისტები თხოვენ წითელ ღვინოს ცივად. იმიტომ რომ მათი ღვინო არის ღვინის გემო არიციან და გონიათ რომ ყველა ღვინო უნდა იყოს შაციებული. ქართველმა იცის ღვინის გემო, მაგრამ ქართველის აზრი იმ კაფეების სლობების აღარ აქვს მნიშვნელოვანი. ჩვენ მივიღეთ, როცა მე ტურიზმი შევქმნი საქართველოს და მე შევქმნი ეს იყო ჩემი კონცეფცია, ეს ეფუძნებოდა იმას, როგორც დუბაიში, როგორც ბარსელონაში იწყებს იაფი ტურიზმი და იზრდება რაოდენობა ხალხი შემოდის, სულ მეტი შემოსავალია, ტურისტების რაოდენობა კი არ იზრდება იმდენად, რამდენად შემოსავალი იზრდება ხალხს. ჩვენ მივიღეთ ეხლა ცარიელ ტარიელი რუსი ტურისტები, ან რო ჩამოდიან მაგალითად დუბაიდან და აბუ-დაბიდან ვინ ჩამოდის, არაბები კი არ ჩამოდიან მდიდარი. იმის მაგერად რომ აი ჩამოვიყვანოთ მაგალითად 100,000 დუბაიდან ბანგლადეშელი საკმარისია ჩამოვიყვანო 5 დიდარი არაბი და ზუსტად იმავე ფულს დახარჯავს და უღოთ ბევრად ნაკლებს შეგაწყვეტს. ბატონ მიხეილ, თქვენ და მაგრამ ამისათვის რატო ყვები რომ პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ ქვეყანა, სადაც ქართველი ხალხი აღმოჩნდა ზედმეტი. ახლა ამას მე თქვით რომ ჩემი კონცეფცია იყო რომ საქართველოს იყოს გახსნილი ტურისტები და შემოვიყვანოთ ჩვენ ქვეყანა და დავარეკავოთ, მაგრამ მე ესე კი არ წარმომედგინა რომ ქართულს ადგილი არ დარჩებოდა და პირის გემოზე მოირგებდა ყველაფერს და დანარჩენი ყველა ქართველები კი და მასობრივად გავიდოდნენ ქვეყნიდან. სწორედ იმიტომ მე რო უცხარი, მაგრამ მესტიაში რო ჩავედი მითხრეს რომ საძოვრებზე რომ მელაპარაკა ხალხი უთხარი ხალხო, რაში გჭირდება საძოვრები? მალე ძეს შემოიტანთ თქვენ ხოლადიიდან, იმიტომ რომ იმდენი დიდარი ტურისტი ჩამოვა აქ. და ეხლა ვინ შედის ისევ ხურჯინიანი იაფი რატო? იმიტომ რომ როცა შენ რაღაცას არ ვითარებ, პირველ რიგში შენ უნდა იყო ორიენტირებული შენ მოქალაქეებს და როდესაც შენ მოქალაქეს აღარ დაიდგომა შენ ქვეყანაში, ჩვენ მივიღეთ კარიბის კუნძულების სიტუაცია, როცა 60-ებია პირდაპირ კუნძულები, მაგრამ იმ მოქალაქეებს იქ არ დაიდგომა, იმიტომ რომ მიხედავთ რომ ბევრი ტურისტი შედის კრუიზები და იმდენად ცოტა ფული რჩება, იმდენად დიდი კორუფცია, იმდენად ყველაფერი გაბანძებულია, რომ ადამიანს იქ კარგად ადგილობრივს აღარ ეცხოვრება. ბატონ მიხეილ, თქვენ საუბრობთ იმაზე, რა წაართვა ივანიშვილმა ხალხს. მოდით ვისაუბროთ იმაზე, რასაც თქვენ არაერთხელ აჟღერებთ, რომ როდესაც ხელისუფლება შეიცვლება, ივანიშვილს ჩამოერთმევა მისი ქონება და დაურიგდება ხალხს. რამდენად რეალისტურია ეს გეგმა? სამართლებრივად როგორ შეიძლება ეს მოხდეს? მე ასე წარმომიდგენია, ეს ხო ვერ მიხვალ პირდაპირ და წაართმევ ამას, ალბათ სასამართლოში უნდა შევიდეს საქმე, უნდა დაიწყოს განხილვები, თუ დამტკიც და მაგალითად რომ მას ქონება უკანონოდ აქვს მიტაცებული, რა თქმა უნდა ის არ იქნება ერთადერთი დამნაშავე, აღმოჩნდებიან ბევრი სხვები, ნიშნავს ეს რომ უნდა დაიწყოს ვიღაცების დაპატიმრება, შემდეგ დაიწყება საუბარი იმაზე რომ ივანიშვილს სინამდვილეში პოლიტიკურად დევნიან და ასე შემდეგ. რეალურად რამდენად სასარგებლო იქნება ეს ქვეყნისთვის და რამდენად იმოქმედებს ეს ბიზნეს სექტორზე, რომლისთვისაც ალბათ ეს მაინც დადებითი სიგნალი არ იქნება.
ეს არის სამართლებრივად სწორი და აუცილებელი, იმიტომ რომ ძალიან მარტივია. ივანიშვილმა თქვა, რომ მე დავახარჯე 3 მილიარდი საქართველოს, ის ცრუობს. მე ხო თქვენმა არხმაც აჩვენა, რომ სინამდვილეში რო იძახის, რომ მე ვაშინებ გზებს და ყველაფერი სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე კეთდება და თუ კი რამე დახარჯა, 10 მაგათ ამოიღო. 10 მაგათ ამოიღო. ეს ხო მევახშია კლასიკური. მევახშია რაღაც რო გაძლევს 10 მაგს იღებს. ბოლო რამდენიმე წელიწადში ქართულ ბანკის აქტივები გაიზარდა ზუსტად 4-ჯერ. შემდეგ როდესაც საუბრობს მაგალითად რომ აი TBC ბანკი არ მომწონს, საქართველოს ბანკი არ მომწონს და TBC ბანკს ძვირად ვინ მიყიდა თავის ფლობელობაში მას და კალაძეს, ივანიშვილ კალაძეს, ჰქონდა წამგემიანი ბანკი, რომელიც უწერდა მოგეწაგებას და უნდა მოეშორებიათ და ვის შეტენეს TBC ბანკს ძვირად. რის ხარჯზე რომ თბილისის ცენტრი და ლანაკლის პორტი, ლაზიკის პორტი გადასცეს, ესე იგი სახელმწიფოს ხარჯზე თვითონ გააკეთეს ფული ივანიშვილმა და კალაძემ ამ კომბინაციით. საქართველოს ბანკზე მაგალითად ხო იძახეს რომ პრეტენზიები აქვს, მაგრამ საქართველოს ბანკს მაგალითად ეხა საქართველოს პროკურატურა აწვება თურქი ბიზნესმენებს, რომელთაც საგანმანათლებლო დაწესებულები აქვს საქართველოში, რომ დახონონ ყველაფერი და უფასოდ პრაქტიკულად კაპიკებში მიცენ საქართველოს ბანკს. აი ეს ხდება ამ დღეებში. ივანიშვილი ერთხელ აკრიტიკებს და მეორე მხრივ მისი პროკურატურა ავსებს საქართველოს ბანკის აქტივებს ძალიან აქტიურად, იმიტომ რომ ამაშიც რაღაც გამორჩენა მათ აქვს. ამიტომ ის იტყუება, როდესაც ლაპარაკობს, რომ ის უпростоროდ სხვა ბანკების წინააღმდეგია. სინამდვილეში ის უბრალოდ ის მასიძახის, რომ სხვა ბანკებთან გარიგებებში თავი უნდა გააძლიეროს, ეს ერთი, მაგრამ ეს ხდება საქართველოს ბიუჯეტის ხარჯზე. იმიტომ რომ მინდა შეგახსენოთ, რომ ქუმსიშვილი, კვირიკაშვილი, როდესაც იძახიან, რომ კრედიტები გამოიტანეს და ეს კრედიტები დააბრუნეს, იაფი კრედიტები იყო და ბიუჯეტის ხარჯზე აბრუნებენ, ეს არის ბანკი ქართულ კრედიტები. დაბრუნება ხდება პირდაპირ ივანიშვილის ჯიბეში. ესე იგი ივანიშვილი სახელმწიფო რესურსებს იყენებს და ქართველი ხალხი ღარიბდება იმის გამო, რომ ივანიშვილი დიდდება. მისი ქონება, საქართველოს აქტივები, საქართველოში გაკეთებული ფული შეადგენს მინიმუმ 4-5 მილიარდს ბოლო 2 წლის განმავლობაში. საქართველო გაღარიბდა, ჩემ დროს ეკონომიკა თუ 4-ჯერ გაიზარდა, ივანიშვილის დროს ის აღარ იზრდება, მაგრამ სამაგეროდ ივანიშვილის ქონება იზრდება. მე ფულს შოლობდი საქართველოსთვის, ივანიშვილი ფულს შოლობს საქართველოში. გინდათ ყველაზე სწრაფი განსხვავება ჩემსა ივანიშვილს. მე ფულს შოლობდი საქართველოსთვის, იმიტომ რომ აგვაშენებია ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, აგვაშენებია ავტობანები, აგვაშენებია ახალი ქალაქები, გაეხარებია თვალს და ადამიანს დათხოვოდა ყოველ ქართულ ოჯახს გაუმჯობესება, ის ფულს შოლობს საქართველოში, ესე იგი ქართველების ხარჯზე. ამიტომ და აი ამ სიტუაციაში მისი მეგობარი არის ესეთ შალელიშვილი. შალელიშვილის შვილი შალონია გვარად, ისრაელის მოქალაქე დაიჭერეს ამერიკელებმა იმისაც, რომ მან 2 მილიარდი დოლარი მოპარა JP Morgan-ს. რა მოხდა? 400 მილიონი დოლარი მიატანიეს უკვე უკან. არავის არ უთქვია ამერიკაში, რომ ეს არის სამართლიანობის დარღვევა. პროკურატურამ უთხრა, რომ თუ გინდა რომ ციხეში არიჯდე, დაიწყე ფულის მოტანა. 400 მილიონი დოლარი უკვე მიიტანა პროკურატურის. ნიშნავს ეს, რომ ივანიშვილის შემთხვევაში შეიძლება სცენარი ასე განვითარდეს, ამას გულისხმობს სწორედ, რომ ის შეიძლება ციხეში მოხდეს და ციხის მუქარით შემდეგ უკვე მოიტანოს ქონება უკან და კიდევ ერთხელ გავაგრძელებ, მასთან ერთად ხომ შეიძლება მაშინ მისი თანამოაზრეებიც აღმოჩნდნენ ციხეში, ვინც მას ეხმარებოდნენ ამ საქმეებში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ეს ყველაფერი უნდა გადაწყდეს დამოუკიდება სასამართლო. მე ვარ მომხრე იმის, რომ საქართველოს უზენაეს სასამართლო დაკომპლექტდეს ამერიკელი და ინგლისელი მოსამართლეებით. ეს ვითომ მოსამართლეები ვიღაც გვენეტაძე და ვიღაცები, რომელიც ჩოლოვე ჯიბეშვილის ივანიშვილს მოშორდნენ, მაგრამ ჩამოვიყვანოთ არა მორიგი ვიღაც მოვიყვანოთ მორიგი ქართველები კი არა, რომ ამ შემთხვევაში შეასრულებენ ახალი ხელისუფლების დაკვეთას. ჩამოვიყვანოთ სერიოზული ავტორიტეტული ინგლისელი ამერიკელები, რომ სხვა შორის ყაზახეთმა ჩვენზე არ გააკეთა. მე ამის გაკეთებას ვაპირებდით, ვიწყებდი უკვე ლაზიკი და საქართველოს კონსტიტუციაში შევიტანდნენ ესა. ამას გაუქმა დააკომპლექტეს სასამართლო უცხოელი მოსამართლეებით და უცხოელმა მოსამართლეებმა დამოიტანონ საბოლოო გადაწყვეტება. ეს ერთი, უფრო მეცაც გეტყვით. გენერალ თავარ პროკურორად ჩამოვიყვანოთ უცხოელი იურისტი, ამერიკელი ვიღაც ცნობილი, მაგარი, ის კი არა ვიღაცა ეხლა ყალბი ამერიკელი რო ჩამოვიყვანოთ, ნამდვილი ვინცაც აქვს საერთაშორისო კონკურსს გამოაცხადოთ, საერთაშორისო ორგანიზაციებს კითხოთ და ჩამოვიყვანოთ. იმიტომ რომ მე მაგალითად დობა არ მაქვს დღევანდელი ინსტიტუტების მიმართ მიუხედავად ისე ვინ იქნება ხელისუფლებაში. ეს ხალხი უკვე იმდენად შეეჩვიან ხელისუფლების დაკვეთების შესრულებას, რომ ეს ერთხელ სამუდამოდ საქართველოში დასრულეს. თუ ვინმე დაიჩაკრა ასევე უსამართლობით სასამართლო სისტემაში ვართ მე და ჩემი ოჯახი. ბებია ჩემი გარდაიცვალა ისე, რომ მისი 87 წელს გამოშვებული ხონდა თუ რა მანქანა წყავდა და მან ბინა იყო დაყადაღებული. და ეს
ну წკივნეულია როცა ხარ ამ ის ორჯერ ჩამოვარდეს მის ოჯახს მქონე ბოლშევიკება და შემდეგ ჩამოვარდა უკვე დამოუკიდებელი საქართველოს მთავრობა და ეს რო აღარ განმეორდეს არც ეს ხვისი ოჯახი მათ შორის საქართველოს ქართული ეგრეთ წოდებული ოცნების წევრების მიმართ ჩვენ გვჭირდება აი ესეთი ტიპის ახალი სასამართლო ეს ერთი და რომ არ მოხდეს არ იყვნენ ისინი არც თქვენი მორჩილი იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დიახ იყვნენ შემსრულებლები პროკურორები დავალებების წინა ხელისუფლების პროცესში დიახ კი ერთი და იგივე ლაპარაკობთ აბსოლუტურად მეორე ჩვენ და ეს არის შემდგომი ეტაპი განვითარების, იმიტომ რაღაცა რო ჩვენ გავაკეთეთ თავის დროს საჭირო იყო ქართული სახელმწიფოს კონსოლიდაციისთვის, ახლა როდესაც ჩვენ შევაჩერებთ ქართული სახელმწიფოს განადგურებას, ჩვენ გვჭირდება სხვა ტიპის ცვლილებები, რაც საქართველოს ასევე განაცხადებს, ეს ერთი, მეორე მე მომხრე ვარ იმისა, რომ ჩვენ დავიდეთ პრინციპით ყველა -1 ივანიშვილი არის მთავარი დამნაშავე ყველაფერს რაც ხდება საქართველოში და ივანიშვილმა უნდა აგოს პასუხი პირველად და თავის ქონებით. ყველა დანარჩენებს უნდა დავანებოთ თავი. ერთხელ სამუდამოდ ეს უნდა ჩავკეთოთ და დავასრულოთ ეს მუდმივი სიარული ამ შურიზიებები. უნდა მორჩეს. სადამდე შეიძლება ამ პატარა ქვეყანამ მუდმივად იზნოს საკუთარ დიახ, აქ არის სწორედ ჩემი შეკითხვა. აქ არის სწორედ ჩემი შეკითხვაც ბატონ მიხეილ ეს არის ჩემი კითხვის მთავარი არსიც. როგორ უნდა მოხდეს ივანიშვილის ქონების ჩამორთმევა ოღონდ ისე რომ თან ეს შურისძიებების ტალღა შეჩერდეს. ანუ თქვენ ხართ შეიძლება ასე ვთქვათ რომ დიდი პოლიტიკური შერიგების ამნისტიის მომხრე ხართ, მაგრამ მინუს ივანიშვილი. ივანიშვილის პატიება არ შეიძლება, იმიტომ რომ მან ჩაიდინა სრულიად მიუტევებელი დანაშაული საქართველოს ისტორიის წინაშე. ყველა დანარჩენს უნდა დავანებოთ თავი, როგორც არ უნდა გვაღიზიანებდნენ და პირადად რაც არ უნდა გქონდეთ გაკეთებული. ჩემი აზრით ეს ასეა, უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, შემდგომ პარლამენტმა თუ შეიძლება გრიგოლ ბაშაძემ როგორც პრეზიდენტმა, მაგრამ მე ურჩევდი მას და მე დარწმუნებული მასაც მე მოვისმინე რამდენი მის გამოსვლა და ახლობთ იგივე სამობს, რომ ჩვენ არ ვაპირებთ არავის დევნას, იმიტომ კი არა რომ მოგწონს ეს ხალხი ამ გვეშინია მათი არა. უბრალოდ ეს არ არის სწორი. არ არის სწორი პრაგმატულად. რაც შეეხება ბიზნეს თავისუფლებას, თქვენ იცით რომ ამათ გავაკვეს ჩვენი თავისუფლების აქტი, რომელიც იყო თემსოფლიოს საქართველოს ბრენდი, ბიზნეს თავისუფლების აქტი, გამოიღეს კონსტიტუციიდან. ამათ შემოიღეს ახლა ახალი გადასახადი პრაქტიკულად საპენსიო ეგრეთ წოდებული რეფორმის კუთხით, საპენსიო რეფორმა ზუსტად ემსახურება ივანიშვილის გამდიდრებას, იმიტომ რომ ბანკი ქართული იქნება ძირითადი რეციპიენტი იმ თანხების, რომელიც დაგროვდება ამ დაგროვებითი პენსიის ხარჯად და ეს არის ახალი შემოსავალი გადასახადი 40 წლამდე მომუშავეებისთვის. ესე ბიზნეს პირდაპირ ეუბნებიან რომ 40 წლამდე ადამიანი არ აიყვანოს სამსახურში, რაც სრული კატასტროფაა. და როდესაც ლაპარაკობთ ბიზნესის თავისუფლებაზე, ახლა მოდი თქვათ, რომ პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ ერთი ფეოდალის შიდა ეზო, იმიტომ რომ არ გამოდის ესე, სადაც ზვიგენი ცურავს აკვარიუმში, იქ პატარა თევზებს ყოველთვის ჭამს. ძალიან მარტივია, ხო? მე არა ვარ ბიზნესმენი, არ მაინტერესებს ბიზნესი, არასოდეს მინდა რომ ბიზნესი იყოს წარმატებული, მაგრამ არასოდეს არ ვარ მომხრე იმისა, რომ სახელმწიფო აპარატში იყვნენ ბიზნესმენები. ჩვენ ამ შემთხვევაშიც გქონდა რაღაც ჩემი გაკვეთილები მე ვისწავლე, ის ხალხი ვინც ფული გააკეთა ჩემი მთავრობის დროს, ის ხალხია ვინც პირველი დამპირისპირდა. ამიტომ არანაირი სენტიმენტები არ მაქვს, მათ შორის ჩემი ჩვენ მომავალ ხელისუფლებაში ყოფი იმ ხალხის მიმართ, ვინც გვეტყვის, რომ მოდი გამაკეთებიათ ცოტა ფული, ხო ვისწავლე გაკვეთილი. პირველი ვინ გაგვიხდა და ვინ დაგვიპირისპირდა, ის ხალხი, ვინც ჩვენი ბოროტად ისარგებლა ჩვენი სახელით და ჩვენი სახელით გააკეთა ფული. სად არის ახლა ეს ფული? ეს ფული ახლა მუშაობს ჩვენ წინააღმდეგ, ჩემ წინააღმდეგ. ამიტომ მე რო არაფერი არ მაქვს, ზუსტად ვიცი. ამიტომ ეს ისეთი გაკვეთილი მივიღე, რომ ახლოს არ მივასუნეებ, არც რაც უნდა სიყვარული მეფიცოს, რომელიმე ბიზნესმენმა ხელისუფლებაში უშუალოდ ისე ჩემი თავი შემოველოს ყველას თანაბრად დაუჭერთ ხარს, იმიტომ რომ განვითარებული ბიზნესი, განვითარებული ეკონომიკა, სწრაფი განვითარება ქვეყნის ეს არის საწინდარი, რომ საქართველოს გადარჩეს, დადგეს ისე ფეხზე და წავიდეს დაგეგმები აქვს უფრო კონკრეტულად ჩემი ქვეყანა და პრივილეგირებულ დამოკიდებულებას არავინ აღარ უნდა ელოდეს. ყველას ექნება თანაბარი პრივილეგია. ბატონ მიხეილ, უფრო კონკრეტულად გაერთიანებულ ოპოზიციას რა გეგმები ექნება? 2003-ში როცა მოვედი, არც ერთი ოლიგარქიდან ფული არ ამიღია და არავის წინაშე ვალდებულები არ მქონდა. ზუსტად ეხლა არავის წინაშე ვალდებულები არ აქვს, იმიტომ რომ ყველა ეს ცუდად ნაშოვნი ფული გზნობს, რომ
უბრალოდ არაფერს ყველა არის ასე თუ ისე ივანიშვილთან დაკავშირებული. მე ჩვენ არავის წინაშე გვაქვს ვალდებულება, მაგრამ ჩვენ ვალდებულები ქართული ხალხის წინაშე. ამოვიყვანოთ ხალხი ამ ჭაობიდან. როგორ აპირებთ ჭაობიდან ამოყვანას ხალხის ეკონომიკურ მდგომარეობას გულისხმობ ამ შემთხვევაში ბატონო მიხეილ? კატასტროფა, როდესაც ყოველ მესამე ქართული ოჯახი ემსახურება ყოველთვის მესამე შემოსავლების საქართველოს მიდის ბანკების მომსახურებას. ნუ რა არის? რა თქმა უნდა უსამართლო საბანკო ვალები უნდა გაიყინოს. იმ როცა იძახით ივანიშვილის ფულები ხონება რატო უნდა დაკადაგდეს? იმიტომ რომ მე ვიცი დღეს მხოლოდ ერთი წყარო რის ხარჯზე შემიძლია გავყინო უსამართლო საბანკო ვალები როგორც თავრობამ რა მე ამ შემთხვევაში მე არ ვლაპარაკობ არ ვაპირებ უშუალოდ რაღაც თანამდებობის ბრძოლას მაგრამ აი მე რო ვიყო საქართველოს თავრობა ვიპოვიდი მხოლოდ ერთ წყაროს და ასეთი სხვას ვერც იპოვე შემდეგ თავრობა და მოხდება ამის გაკეთება საიდანაც შეიძლება გაისტუმროს ფული თუ გავყინავთ საბანკო დავალებებს უსამართლო ვალებს ეს არის ის ადამიანი ის ბანკი, რომელიც ყველაზე მეტად გამდიდა ამ წლებში. ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილმა წამოიღო ეს ფული, ბიძინა ივანიშვილმა გაამათხოვა ხალხი. ძალიან მარტივია. ხალხმა რო თავისი ფული დააბანდა, ჩამოვიდა ზოგი სტამბოლიდან და რაღაციდან რო გახსოვთ საბჭოთა კამპანია როგორ დააფინანსა. რო თქვა რომ ქართულ ბანკს გვინგრევენ ხალხო გვიშვერეთ, მოდი ჩემოიტანეთ ფული და რიგები რო იდგა ქართულ ბანკთან, ვაკეში, ვაკის პარკთან. იმ ხალხმა ფული რო შეიტანა ქართულში. მინდა ვკითხო ამ ხალხს, ფული მიიღეთ უკან? იმ თქვენი ფულით ხო დააფინანსა ივანიშვილმა თავის საარჩევნო კამპანიად. თქვენ გონება თქვენი ფული დახარჯა, გონია თავის ფული დახარჯა. საარჩევნო კამპანიაზეც კი თქვენ დაგახარჯიათ ფული. და რატო დაახარჯა? იმიტომ რომ ხალხს უთხრეს, თვალი ჩაუკრეს და უთხრეს, ეხლა რასაც შემოიტანთო, ბიძომ ასე თქო, ასმაგად აგინაზღაურებთ. აგინაზღაურათ? ის ფული მაინც აგინაზღაურათ, რაც შეიტანეთ, ასმაგს აღარ ვლაპარაკობ. ხო და როდესაც აი ეს ყველაფერი მოხდა და აი ესე არის ხალხი მოტყუებული, ხალხი არის ძალიან გაბრაზებული. რამდენი ფულიც არ უნდა ჩააყარო მათ საერთო ინფრასტრუქტურაში, მე ხო ვიცნობ რამდენიმე ოცნების კოორდინატორს და კოორდინატორთან დაკავშირებულ ხალხს. ვერ მიდიან ხალხთან. ხალხი არის გაბრაზებული. ხალხი და ეს კოორდინატორები თვითონებრივი არ გვინდა თქვენი ხელფასი, იმიტომ რომ მიდივარ ხალხი გვეჩხუბება. მათ დაკარგეს თავარი რაღაცა, არავის აღარ ჯერა მათი. ჩვენ შეიძლება გვაკრიტიკებდნენ, მაგრამ ერთი რამე ნამდვილად ცხადია, რომ მე რასაც ვიდეო ჩემ ხალხს ყოველთვის გადაჭერბებით ვასრულებდი. თუ თვლი რომ ახლა ჩვენი თავარი ამოცანა მაგალითად დამოუკიდებელ სასამართლოს შექმნა, მე შევქმნი დამოუკიდებელ სასამართლოს, რომელშიც ვერ ჩვენი და ვერ შემდგომი ხელისუფლება ვერ აღარასოდეს ვეღარ ჩაერევა. თუ ვიძახით რომ გავყინავთ უსამართლო საბანკო ვალებს, ჩვენ გავყინავთ უსამართლო საბანკო ვალებს 2 წლით. თუ ვიძახით რომ საქართველოს პენსია გაიზრდება კვეთრად, პენსია გაიზრდება. თუ ვიძახით რომ პოლიციელებს ექნება მინიმალური პედაგოგოს მინიმუმ 1000 ლარი და პოლიციელებს მინიმუმ 2000 ლარი, ეს ასეც იქნება. იმიტომ რომ და უფრო მეტიც იქნება. ჩვენ ყოველთვის უფრო ნაკლებს, ვიდრე მე ვაკეთებთ. ესენი ამათ დაპირებებს უკვე არავის აღარ ჯერა. ერთადერთი კიდევ ერთხელ მე ორ რაღაცაზე იდგენ, რომ ძველი მთავრობაც არ ვარგო და ჩვენც არ ვარგივართ, მაგრამ ორი ვარგის შორის აირჩიეთ ისევ რაც შეჩეული ჭირი და მეორე, რა მნიშვნელობა აქვს ივანიშვილი ხო მაინც გააყალბებს არჩევ? ვერ გააყალბებს, მაგრამ მე ამას თქვენ გარეშე ვერ გადავწყვიტა, ახავს ვარ ამსტერდამში და აქედან ამ პროცესებს ვერ დავარგულებთ. ყველამ ჩვენ ერთად უნდა ეხლა სრულად ახალი ტაქტიკით მოემზადოთ იმისათვის, რომ გამოცხადებული, გაყალბებული არჩევნების ქრონიკა ძირშივე ჩაუშალოთ. ბატონ მიხეილ, კიდევ უფრო დიდ მასშტაბებზე მინდა რომ ვისაუბროთ საგარეო პოლიტიკას რომ შევეხოთ უკვე ბრიუსელის სამიტის შედეგებზე რა სიტყვით, რომელზეც ჩვენ რეალური შედეგები ნატოს მიმართულებით ვერ მივიღებთ. ნუ ბუქარესტის სამიტზე მიღებული გადაწყვეტილება ძალაში რჩება, ისევ ველოდებით მაპს და ასე შემდეგ. რამდენად მნიშვნელოვანი იყო შესაბამისად ეს შეხვედრა? 2004 წლის შემდეგ ჩვენ ძალიან ისეთ შევეჩვიეთ, რომ საქართველოს არის სოფლიოს ყურადღების ცენტრში. ხო, მანამდე თქვენ გახსოვთ შევარდნაძე, როდესაც დაბრუნდა საქართველოში, იცახოდა რომ მე ვარ გენშერის მაკაცი, ბეიკერის მაკაცი და ამიტომ მე უნდა დამიჭეროთ ხარი. კი, საქართველოს არავინ არ იცის რა არის, მაგრამ მე ხო მიცნობენ. მე სულ სხვანაირად დავაყენე საქმე. მნიშვნელობა არ აქვს, როგორი დამოკიდებულება გქონდა ჩემი მიმართ ბუშს, ან ობამას, ან ტრამპს. ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ საქართველოს ყოფილიყო ანგარიშ გასაწევი გზალა. მე ვაქცია საქართველოს სოფლიოს ნომერ 1 ეკონომიკურ რეფორმატორად 5 წლის განმავლობაში ასე იყო.
არც ერთ სოფლიოს ქვეყანა არ ყოფილა 5 წლის განმავლობაში სოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკური რეფორმატორი სოფლიო ბანკის მონაცემებით. ჩვენ ვაქციეთ საქართველოს თელრიგ რეიტინგებში წამყვან ქვეყანად სოფლიოს მასშტაბით და რეგიონზე აღარ ვსაუბრობ. დღემდე საქართველოს რეფორმებს სწავლობენ სახელმწიფოებად. ახლა დღეს ახალი ქალბატონი იყო ჩამოსული ამერიკელი პროფესორი, რომელიც წერს ჩემ რეფორმებზე წიგნს და უნდა შედარებითი დახასიათება უკრაინული არარეფორმების და ქართული რეფორმების. ამდენი წელი გავიდა და მაინც ეს თემა გკითხეთ ფრანსის ფუკუიამა რას წერს ჩემზე და სხვაები და ხა ფრანსის ფუკუიამას დიდი ავტორიტეტი მსოფლიო პოლიტოლოგიაში არ არსებობს და ის არის ერთ-ერთი დიდი თაყვანისმცემელი ჩვენ მიერ გატარებულ რეფორმების. ჩემს კახაბენდუკიძის და ჩვენ გუნდის მიერ გატარებულ რეფორმების. ასე რომ ჩვენ გქონდა ეს დიდი, იმიტომ კი არ იყო რომ ლამაზი თვალების კურსი, ჩვენ გქონდა რის გამოც ჩვენ გამოგვაცხადა ჯორჯ ბუშმა ამერიკის პრეზიდენტმა სოფლიოს შუქურად და ეს რაც საშინად აღიზიანებდა აი ამ ხალხს ვინც საქართველოს ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. გახსოვთ როგორ დაგვცინოდნენ ამას. და ამიტომ ჩვენ ვიყავით ამას შეჩეული. მე ჩამოვიდა დონალდ ტრამპი. აშენებდა ბათუმში სხვა კომპანიონებთან ერთად თავისი ბრენდის სასტუმროს 45-50 სართულიას, მაგრამ ეს იქნებოდა ყველაზე მაგარი რაღაცა თელ რეგიონში და დონალდ ტრამპი, რომელიც შემდეგ აქედან რამდენიმე წელიწადში გახდა ამერიკის პრეზიდენტი. წარმოიდგინეთ, ეხლა ჩვენ გვექნებოდა ბათუმში ტრამპის ცენტრი, ყველაზე მაგარი ევროპაში. და მოვიდა ივანიშვილი თქვა, რომ ტრამპი არის აფერისტიო. საერთოდ არ აქვს მაგას ფული და საერთოდ ვინ არისო, ეგ არის თვითმარქვიაო. მე ვარ ვინც ვარო. და ეგ არის და მაგის და სააკაშვილის ტყუილებიო და ეხლა თქვენ რა გიდათ რომ ამ ტრამპმა რომელსაც ძალიან კარგად ამახსოვრდება ყველაფერი, განსაკუთრებით თუ ვინმე ესე შეროდისმე შეეხო, განსაკუთრებით თუ ესეთი ვიღაცა დაუბანელი ოლიგარქუკა, ეხლა ტრამპის მასშტაბებით, ეხლა რა მასშტაბი აქვს ივანიშვილს. თქვენ გიდათ რომ ამის შემდეგ განსაკუთრებულად თბილი დამოკიდებულება გქონდეს ჩვენი ქვეყნის თავრობის მიმართ. ნათლად თქვა, სანამ არის ეს თავრობა საქართველოს არანაირი პროგრესი არ ეკრება. ჯერ არ ახალ წათო ეს როგორ ითარგმნებს ისინი და ხო არ იცით. ძალიან ნათლად თქვა. ამიტომ ეს არის ყველაფერი. თუმცა ნახეთ ტრამპის და პუტინის შეხვედრაზეც საერთოდ არ ფიგურირებდა საქართველოს, არ ვიცით ახლა იქ საუბრის დროს ისე თუ ახსენეს, მაგრამ უკრაინაზე ისაუბრეს, მაგრამ არა საქართველოს. წარმოუდგენლად ძიმე არის ეს. იმიტომ რომ როგორ შეიძლება დღეს როცა ჩვენი არსებობა და ჩვენ 2012-ში, 2008-ში როგორ გადავჭით? 7 ევროპული სახელმწიფოს ლიდერი ჩამოვიდა, როცა მიტინგი იყო თბილისში შეკრებილი და რომელიც პრაქტიკულად კერდი დაიცვა საქართველოს. ვინ ჩამოვა დღეს ასეთივე სიტუაცია? მე თვითონ მიგვიყვანოს ეს სიტუაცია, მაგრამ აღმოსავლეთ ოსეთის რო გვემუქრებიან ახლა. საერთოდ ვერც გაიგებენ ისე ჩაყლაპავენ კიდევ ნაწილს საქართველოსი. და მაშინ ის მოდიოდა თბილისში დამხრობელი. და რაც ვერ გააკეთა 2008-ში, გააკეთა 2012-ში. მინდა ვთქვა ქართველი მოღალატეების ხელით, იმიტომ რომ ივანიშვილი საუბედუროდ ქართველია. და მე რა რომ რუსია თავის ფსიქოლოგიით და წარმომავლობით და მენტალიტეტით და ყველაფრით. მაგრამ ასე სიტუაცია საქართველოს არ ახსენებ, მაგრამ ვინ დაიბარეს თავარახზე ამერიკის ეგრევე ვის თხოვეს კომენტირება ტრამპი პუტინის შეხვედრაზე, ისე აღმოჩნდა შემთხვევით ამერიკაში ჩემშვილის ქორწილში და ისე მე დამპატიჟეს თელი დღის განმავლობაში ატრიალებდნენ ჩემ ციტატებს და ისე ტრამპი და პუტინის პრესკონფერენციაში და პუტინის ინტერვიუ რო გავიდა პირველი კომენტარი, პირველი ვინ შეიყვანეს ეთერში და ეს 1 საათიანი ინტერვიუში და პუტინის ამ ინტერვიუს კომენტარები ვიყავი მე. და მე ადამიანი რომელსაც დონალდ ტრამპს ამდენი რაღაცა აქვს პოზიტიურ ლაპარაკები. დიახ, რომ სააკაშვილის გამო და ვისწავლოთ სააკაშვილის ნიჭი ამერიკაში და გამოვიყენოთ სააკაშვილისგან საგადასახადო ამბები უნდა გადავიღოთ და რაღაცეები, რაც ახლა მიიღეს საგადასახადო თვალსაზრისით იმეორებს რა ნაწილში ჩვენ რეფორმას, რომელიც იძახოდა რომ საქართველოს არის მისაბაძი მაგარი თემი მსოფლიოსთვის და ადამიანები დღესდე ეკითხება ვისაც რატო არავინ არ კითხა მაგალითად მარგველაშვილს ან ივანიშვილს ან ვინმე ბახტაძეს აზრი პუტინი იმ შეხვედრას მე მკითხეს ხო ამ ადამიანს არ მაძლევენ საშუალებას რომ საქართველოს დავეხმარო და საქართველოს წარმატებით ძირავენ ჭაობში ასე რომ ამაზე ყველაფერზე საჭიროა ფიქრი ჩვენ დავკარგეთ წარმოუდგენელი რაოდენობის დრო ძალიან მტკივნეული ეხა იქ იდგებოდა ორი მაგარი შენობა ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და დონალდ ტრამპის ცენტრი ერთმანეთის გვერდი. ეს იქნებოდა ისეთი სიმბოლო და საქართველოს ექნებოდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რომელიც ამ
მათხოვება მართლა ჩარეცხეს ეს ხელშეკრულება და როგორ შეიძლება და ამ ხელშეკრულებას უარესდება. ეს იყო საქართველოს ეკონომიკა მინიმუმ განმაგება და ეხლა ეს თავხედავად გვეუბნება, რომ ეხლა კი არა 2030 წელს ცხოვრობთ კარგად. ეს ის საერთოდ მოგვისპრო პერსპექტივა. მას უნდა რომ საქართველოს მოსახლეობა იყოს ცარიელტარიელი. მე მინდოდა რომ საქართველოს ყოფილიყო მდიდარი ხალხი. როცა არის ბევრი დამოუკიდებელი მდიდარი ადამიანი, რომლის შვილებმა იციან ინგლისური, ყველას აქვს კომპიუტერი, ყველას შეუძლია უცხოეთში წავიდეს ისწავლოს და უკვე დაბრუნდეს თავის ქვეყანაში, რომელსაც ყარა დგას თავის ორ ფეხზე, თავის ქვეყანაში, თავის მიწა-წყალზე. ის სხვანაირად აზროვნებს, ის თავისუფალი ადამიანი. ადამიანი ყველა უნდა იყოს პირველხარისხოვანი, ყველა უნდა იყოს ბატონ-პატრონი თავის ქვეყნის. არა ვიღაცის ხმა, არამედ ბატონ-პატრონი თავის ქვეყნის. ამიტომ მან შექმნა ის სიტუაცია, როცა საშუალო კლასი არის მხოლოდ 7%. და დანარჩენი არის ხალხი, ვისაც როგორც თვითონ თulis საჭირო თუ არჩევნების 15 წელს გადაუგდებს, ან მაგასაც არ მიცემს, დაპირებას გადაუგდებს და მაინც მიცემენ ხმას. ამიტომ ეს ამ სიტუაცია დროზე თუ არ გამოვიძვრეთ, თავი ხდება სრული დეკლასირება საქართველოს. ბატონ მიხეილ, თქვენ თქვით რომ სტრუქტურა უიმედოდ იშლება. თქვენ თქვით რომ საშუალებას არ გაძლევენ რომ განახორციელოთ რეფორმები შემდგომში, რეფორმები რომლებიც დაიწყეთ წინა ხელისუფლების დროს. სომხეთში ჩვენს მეზობელ ქვეყანაში რამდენიმე დღის წინ დააკავეს ყოფილი პრეზიდენტი 2008 წლის მიტინგის ძალადობრივი დაშლის გამო. ნუ პოსტსაბჭოთა სივრცეში როგორც ჩანს ეს სისხლის სამართლებრივი დევნა ყოფილი ლიდერების მიმართ სულ უფრო ხშირი ფაქტია. როგორ ფიქრობთ თქვენს კონკრეტულ შემთხვევაზე რა გავლენა შეიძლება იქონიოს ამ ფაქტმა, მათ შორის თქვენი საქართველოში დაბრუნების პერსპექტივაზე? სომხეთში მოხდა რევოლუცია, ეს სხვა შორის ძალიან ნიშანდობლივი რაღაცა, იმიტომ რომ თელი ოლიგარქების ფული დაიხარჯა არჩევნებზე. რუსეთი იყო ბოლომდე ჩართული და რუსეთს სომხეთში ბევრად მეტი გავლენა აქვს საქართველოში. და სომეხმა ხალხმა თქვა, განსაკუთრებით ახალგაზრდობა, რომ ჩვენ ამას არ მივიღებთ, გამოვიდნენ მასობრივად ქუჩაში, ყველაფერი იყო მშვიდობიანად, რუსეთი გავდა გიშს, მაგრამ მათ შეცვალეს ოლიგარქების ძალაუფლება. ეხლა რას აკეთებს რუსეთი? რუსეთი ყველანაირ ხრიკებს და პროვოკაციებს უწყობს, ზუსტად როგორც მე მიწყობდა. მაგალითად, ეხლა წამოწიეს იეზიდების თემა და იეზიდება მოითხოვეს ავტონომია სომხეთში, თურმე ასეთი თემაც არსებობს იქ. რუსმა ჯარისკაცებმა დაიწყეს შეერძო პროვოკაციების მოწყობა, იმიტომ რომ იქ რუსული ბაზებია და შეუვარდნენ მოსახლეობას და ტერორი მოუწყეს. რუსეთმა დაიწყო მინიშნება, რომ აზერბაიჯანს დაუჭერს ხარს ომში და ოლიგარქები, მოსკოვში ყოფილი სომეხი ოლიგარქები ემზადებიან პაშინიანის ჩამოსაგდებად და მის წინააღმდეგ მიტინგების მოსაწყობად. კოჩარიანი, ეს არის ბოლომდე რუსეთის კაცი. კოჩარიანი პუტინმა დანიშნა გაზპრომის ხელმძღვანელად სომხეთში, ერევანში. და რა შევადარო, კოჩარიანი მე კი არ უნდა შემადარო. და დაახლოებით იგივეა ჩვენ დროს რომ დაგვეჭირა ბურჯანაძე. სწორი ვიყავით, რომ არ ვაგებიათ ივანიშვილსაც ატარებენ კოჩარიანს. ივანიშვილს უფრო ვიდრე თქვენ. ხო, ნუ რაღაც შუაში ივანიშვილსა და ბურჯანაძეს შორის. ამიტომ ამ კაცმა აღარ გაიმეორა ჩემი შეცდომა პაშინიანმა ყურადღების სწავლობს სხვა შორის როცა მიტინგებს აკეთებდა რომან ბალაიანი ცნობილი რეჟისორი და ის გვიყვებოდა რომ იყო ამ დროს შტაბში და თელი პაშინიანის შტაბი უყურებდა ჩვენ გამოსვლებს და ჩვენ მიტინგებს უკრაინაში და იქიდან იღებდნენ ძალიან ბევრ მაგალითს, ხო? და ასევე რომ უყუროთ ძალიან ბევრ რეფორმებს ღია არც მალავენ ამას, გუშინ ჩემი წიგნის განხილვა იყო ადრე წინამთავრობამ აკრძალა ჩემი წიგნი სომხეთში, ამათ პირიქით ხელი შეუწყეს, ახალგაზრდები ფართოდ იხილავდნენ ჩემ წიგნს, ქართულ რეფორმებს და ბევრ რაღაცას იმეორებენ. მათ შორის იმეორებენ არა მხოლოდ წარმატებებს, არამედ უნდათ რომ შეცდომები არ გაიმეორონ. ეთქო პაშინიანმა ჩათვალა, რომ ჩემი შეცდომა იყო, რომ თავის დროზე პირდაპირ რუსეთის რეზიდენტებს არ ვაგებია პასუხი და ეს შეცდომა არ გაიმეორა, ეს არის და ეს ვის გულისხმობთ მაგალითად, ვის არ აგებიეთ პასუხი? ბურჯანაძეს, ივანიშვილს. ვინც იყო პირდაპირ ვინც მუშაობდა რუსეთზე, ხა იქ იყო, ნუ ყველას ნამდვილად ვერ გავწვდებოდი, არც იყო ამის აუცილებლად. ძირითად ფიგურანტებს ამ ძირითად დასახლებებს რუსეთის საქართველოში. თქვენ თქვით რომ ეს შეცდომა იყო, რატომ არ აგებინეთ მათ პასუხი, თუ მათ წინააღმდეგ მტკიცებულებები გქონდათ? არ ვიცი შეცდომა იყო თუ არა. არ ვიცი შეცდომა იყო თუ არა. ეხლა გამოიყურება შეიძლება ბევრისთვის როგორც შეცდომა. მე ვიყავი მაინც მომხრე იმისა, ხმად ზეროდა რომ მიუხედავად ამ ყველა ხრიკებისა, ქართული ხალხი მიიღებდა სწორ გადაწყვეტილებას, მაგრამ ნუ ეხლა იქ სადღაც ჩვენ წაუშვით შეცდომები, სადღაც ხალხს არ იყო გამოცდილება, ეს გავიარეთ უკვე ეს ეტაპი. ეხლა მუდმივად წარსულში ქეკვას არაფერი აზრი. მომავალში რომ მქონდეს საშუალება, მომავალშიც ვიქნებოდი ასეთივე
დამდობი. მე მივაჩნია, რომ შურისძიება არასოდეს არ არის კარგი. არასოდეს. ივანიშვილის ფულის ჩამორთვა ეს პრაგმატული ამბავია, ხა თუ ახლა ფული დარჩა საქართველოში ერთი კაცის ხელში და თუ საიდანაც უნდა ავანაძღავროთ ეს ზიანი, რომელიც მან მიაყენა ქვეყანას და ახლა უცხო პლანეტიდან ვერ მოვიტანთ ფულს. ეს ფული არის მასთან, ეს ფული არის წამოღებული ქართული ხალხიდან, მას ფული დააბრუნოს. ეს არის ჩემი мотиваცია და არა მის მიმართ პირად ბაუმა, თორე ხა პირად ბერად მეოთი მაქვს ვიღაც წულუკიანის მიმართ და ფარცხალაძეების მიმართ, მაგრამ ეს ხალხს საერთოდ არ მაინტერესებს. მე მაინტერესებს ის ხალხი, ანუ მოსამართლეების მიმართ ჩემი მიმართ გამოიტანა უკანონო განაჩენები, მაგრამ არ მაინტერესებს. არ ერთი თმა უნდა ჩამოვარდეთ, მაგათ ხალხმა უნდა გაწიოს ისინი გვერდზე და გავიაროთ, ჩვენ გავაგზავნოთ განვითარება. მაგრამ ივანიშვილის ფულის დაბრუნება ეს უბრალოდ პრაგმატული მოსაზრებიდან არის გამომდინარე, სხვანაირად ჩვენ ვერ განვითარდებთ. ბატონ მიხეილ, კიდევ ერთ სფეროზე უნდა კითხოთ, სადაც იკვეთება პრინციპში ყველა ის თემა, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობდით, ეს არის დიდი ფული, ბიზნესი, პოლიტიკა, ხელისუფლების ინტერესები და რუსეთის ინტერესები. საქართველოს ეკლესიაა ეს. სადაც ბოლო პერიოდში მოვლენები ძალიან მძიმედ ვითარდება, პირველ რიგში ციანიდის საქმეს გულისხმობ, რა თქმა უნდა, და რამდენიმე დღის წინ ამას დაემატა ინფორმაცია, რომელიც თვითონ ეკლესიიდან ერთ-ერთი ეპისკოპოსისგან წამოვიდა, რომ პატრიარქს ბიზნესმენები, რომლებიც ხელისუფლებასთან დაახლოებული პირები არიან, თხოვენ გადადგომას. პატრიარქობაზე უარის თქმას და ამ ადგილის საუბარია ეპისკოპოსისთვის დიახ, დათმობას საუბარია ვანო ჩხარტიშვილზე და ლევან მასოძეზე. მე გავიგე ვანო იმ ქვეყანასაც ვანო ჩხარტიშვილი გადაწყვეტს ვინ უნდა იყოს პატრიარქი, რა დღეში მიიყვანეს საქართველოს, ვაი მართლა საწოდაოს საქართველოს, ვანო ჩხარტიშვილი წყვეტს პატრიარქი უნდა გადადგეს თუ არა. ან ცდილობს რომ გადაწყვეტოს მართლა. ხა ვანო ჩხარტიშვილი გინახიათ ვინც როდის მე გვინახია ხო გვინახავს ხოლმე ნუ მეორე არის ის რომ ეს არ არის შემთხვევითი რამე. ივანიშვილის ამოცანა თავიდან ბოლომდე იყო ყველა ქართული ინსტიტუტის განადგურება და მიწასთან გასწორება. როგორც აი თვითონ აიშენა ყველაზე ბარბარე პრეზიდენტის სასახლე რატო აღიზიანდა? რატო უნდა იყოს კიდე ერთი ლამაზ შენობა, იქ სადაც მე ყველაზე დიდ თაზი შემოდექი ყველაზე დიდი შენობა. თავი გარშემო რატო აშენებს იმ პანორამებს და რაღაცებს? ხედებს იწყობს რა და კიდე აქეთ გვადებს ვალს. ბაღი მოვიწყეთ, ხედი მოვიწყეთ და თქვენ უნდა იყოს ჩემი მადლია რომ მე ჩემი ხედი მოვიწყე. და ამ ხედს აფუჭებს პრეზიდენტის სასახლე პირდაპირ ჩანს მისი რეზიდენციიდან. კი, მას ჩემი ბევრი საუბარი მე მასთან მქონია, მაგრამ ჩვენი საუბრის დიდი ნაწილი მისი მხრიდან ყოველთვის იყო უშვერი სიტყვებით ნაწყვა საქართველოს პატრიარქის. ეხა და არ სიამოვნებდა ხოლმე, ვაწყვეტიებდი ხოლმე, მაგრამ ვერ ჩერდებოდა ხოლმე. და ეს მე მივხვდი რა არის, ეს რაღაც პიროვნული კი არ არის, მას როგორც ინსტიტუტი ეკლესია აღიზიანებს. ეხლა ჩვენ დროს რა ამბავი ქონდა ათეხილი გახსოვს ბაგრატის აღდგენაზე, რომ პლასტმასის დადგა სააკაშვილმა, არა და ეს ბაგრატის სახურავის ნაწილები შენარჩუნებული იყო პირველადი სახით ეზოში გათხრებისას. და ზუსტად ეს მწვანე კერამიკის მასალა და მაშინ ქართული ეკლესიების უმრავლესობა იყო გადახურული მწვანე კერამიკით. მე რაც ვნახეთ ეს შემდგომია. ორიგინალი გაკეთდა. და სოფლიო ყველა კონკურსში გაიმარჯვა ბაგრატის აღდგენის პროექტმა. წარმოუდგენლად წარმატებული პროექტია და ძალიან ვამაყობ ბაგრატით, ძალიან ვამაყობ. მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ გავაკეთეთ, ჩვენ გავაძლიერეთ ქართული ეკლესია, მაგრამ ამავე დროს ხა მე თვალებს არ ხუჭავ იმაზე რაც იხდება. მე კი ის კი არ დამიწყებია, იქ ვიღაცები რო დადიოდნენ, ყვიროდნენ, დაგმე მიშა ვიღაც გაბურძღული სრულიად დაუპანელი ადამიანები და არც თუ ისე წესიერი ადამიანები და ესე, მაგრამ ესენი არიან როგორც ყველა ორგანიზმში არის არაჯანსაღი უჯრედებიც არის. საქართველოს ეკლესია, საქართველოს საზოგადოების ანარეკლი არიან ძალიან ღირსეული მამაები. ძალიან ღირსეული მამაები და არიან აი ესეთებიც. არიან დაგმემიშეებიც და არიან მაგათად დეკანოზი ასათიანი, რომელიც არის წარმოუდგენლად დიდი ქველმოქმედი, ახლა ლუწვიძის პლატოზეა, მაგრამ მანამდე კლანში იყო და როგორც ეხმარებოდა ბავშვებს, იქ არიან მეუფეები, რომელიც მაგალითად გვეხმარებოდნენ ჩვენი დაღუპული მებრძოლების გამოყენებაში, აბსოლუტურად გმირულად იქცეოდნენ იქ რაზმაძე და სხვები. არის ძალიან მაგარი ხალხი, რომელიც აქვს, რომელიც ესმის
საქართველოს მისი სიყვარული ძალიან მაღლა და რომელიც არ დაუშვებს ხელების პათურს მათ შორის საქართველოს ეკლესიაში. ამიტომ ჩვენ ამ შემთხვევაში მე ხმად ჯერა რომ საქართველოს ეკლესია როგორც ინსტიტუტი საბოლოო ჯამში მისი სიძლიერე ემსახურება საქართველოს გაძლიერებას და ივანიშვილს უნდა საქართველოს დასუსტება, ესე იგი ეკლესიის დასუსტება. დეკანოს მამალაძეს მიიჩნევთ თქვენ საპატრიარქოს გარკვეული დაჯგუფების და ხელისუფლების პირად პატიმრად. არ ვიცი, მე ამ დეტალებში ვერ შევალ ნამდვილად. ერთი რამე საეჭვოა, რომ საერთოდ ესეთი ხელის პათური, საერთოდ სამართალდაცვა ორგანოების აქტიური ჩარევა ამ საქმეში ყოველთვის არის კონტრპროდუქტიული. ხა ეს არნიშნავს, რომ ყველა საერო პირებივით არ აგეს ეკლესიო პირება თუ რამეს დააშავებენ, ხა ეს არანაირი იმუნიტეტი ამით არ არის, მაგრამ ყველა თელი ეს ისტორია ძალიან ცუდი სუნიოდი ისტორია, რა თქმა უნდა. ხო, ყველა კარგად იცით, რომ ჩაოლებრი არაფერი არ ხდება. იმდენი უსამართლობა მოხდა, იმდენი გაყალბება მოხდა ამ საქმეების, იმდენად როგორ ჭრიან და კერავენ ივანიშვილისთვის ძალიან ეს თავისუფლად აძლევს თავის საშუალებას და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი რომ ემსახურება საქართველოს ეკლესიის რეპუტაციის სიანის მიყენებას და პრესტიჟის შელახვას და ხალხის თვალში ეჭვების გაჩენას ну ეს ეჭვს არ ეჭვს. ამიტომ და ეს არ არის საქართველოს ინტერესებში. მე მინდა რომ საქართველოში იყოს ძლიერი ეკლესია. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ყველა სხვა აღსარებლობას, მაგრამ საბოლოო ჯამში საქართველოს ეკლესია არის ის ინსტიტუტი, რომელიც საქართველოს შეუნარჩუნა საუკუნეების განმავლობაში იდენტურობა, როცა ჩვენ არ ქონდა არც სახელმწიფოებრიობა, არც დაკარგული იყო მოკლედ საქართველოს იდენტურობის უმნიშვნელოვანესი ნაწილები. გარდა მართლმადიდებლობის. ამიტომ ხა ვინც რა უნდა ელაპარაკოს, მე და ვინც რა უნდა ესე ეკლესიაზე ცოტა ესე აქტიურად მოიპყროს, მაგრამ მე არ შეიძლება დავიწყო ეს დიდი წვლილი და არ შემიძლია არ თქვა, რომ ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი დღესაც არის ქართულ ეკლესიაში და ასე თავდასხმები როგორც ინსტიტუცია არის სრულად მიუღებელი. ბატონ მიხეილ, ინტერვიუს ბოლოს უნდა გკითხოთ თქვენი პირადი გეგმების შესახებ, რას აპირებთ თქვენ, მიხეილ სააკაშვილი? მე ვიყავი 2012-მდე მე ვიყავი საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელი, როდესაც არჩევნები წავაგეთ საპარლამენტო. ის ბოლო ერთი წელი პრეზიდენტის დარჩენა ჩემთვის იყო, ну აი, ძალიან მძიმე ეტაპი იყო. მე ზიზღებოდა ყოველი დღე, როცა მიხდებოდა პრეზიდენტის სასახლეში დაყოვნება, იმიტომ რომ ხდებოდი რომ ვერაფერს ვეღარ ცვლიდი და უბრალოდ ვიკავებდი რაღაც ადგილს, ხო? მე ხო მარგველაშვილი არა ვარ, ესე გავჩერდე, ხო? მე ჩემთვის ეს იყო ძიმე გამოცდა, რომ აი შენ ქვეყანას ვერ შველი. მაგრამ მაშინაც ძალიან ბევრი ახალგაზრდას ხდებოდი, რაღაც პატარ-პატარ რაღაცას მაინც ვაკეთებდი, როგორც მინიმუმ არ დავნებებულ ვარ და შემდეგ ჩავთვალე რომ ქართულმა ხალხმა უნდა დაისვენოს ჩემგან და მე მართლა გითხრათ მეც უნდა დავისვენო ამ ქართული სიტუაციიდან. შემდეგ გამოჩნდა უკრაინა და ეს იყო დიდი ბრძოლის ეტაპი და მე მიმაჩნია რომ მიუხედავად ყველაფერისა ჩვენ უკრაინაში წარმოუდგენლად დიდ შედეგს მივაღწიეთ იმ გაგებით რომ საბოლოოდ ჩამოყალიბდა მიუღებლობა არსებული პოლიტიკური კლასის და მისი შეცვლა ეხლა თვეების საკითხი და ჩემი გავლენა უკრაინაში დღესაც ძალიან დიდია. ეხლა კიდევ ერთხელ მე სულ ხვდები აქ უკრაინელებს, ჩამოდიან დელეგაციები, ჩამოდიან მუდმივად ეხლა ვამზადებ დიდ კონგრესს უკრაინელების პოლონეთში და ამიტომ უკრაინაში ჩემი გავლენა კიდე დიდხანს იქნება. მაგრამ უკრაინაში როცა ჩვენ ჩავედით ჩვენ გქონდა საამაყო რა ესეთი მაგარი რეფორმები გავაკეთეთ საქართველოს. ჩვენი ხალხი ჩავიდა ალბანეთში, შუა აზიაში, აფრიკაში დადიოდნენ ჩვენი ყოფილი პრემიერ-მინისტრები ახლა დადიან და ყველგან იყო ეს ბრენდი ქართული რეფორმების წარმატებული მაგალითი შექმნისა არ შემდგარი სახელმწიფოდან ძალიან წარმატებული სწრაფად განვითარებადი ქვეყნის და სახელმწიფოს. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დღეს ხელთა თვალსაჩინო დაგვეშალა და შემოგვეშალა. ეს არის როგორია უყურო, რომ საკუთარი რუდუნებით ხელით რაც შექმენი ეს უსულო საგანიც არ არის. ეს საკუთარი შვილი როგორ დაავადყოფდა და როგორ კვდება და შენ ვერაფრით ვერ შველი. იმიტომ რომ ქართული სახელმწიფოებრიობას ჩვენ ვართ საქართველოს შვილები თვითონ დაამხრივ საქართველოს ჩვენი დედა, მაგრამ საქართველოს ქართული სახელმწიფოებრიობა ჩვენი შვილი. ჩვენ შევქმნით, ჩვენ შობეთ. ჩვენ ყველამ ერთად, ვინც ამ პროცესში იღებდა მონაწილეობას. და ამ შემთხვევაში მეც ვთვლი ჩემ თავს ერთ-ერთ დამფუძნებელ მამად ის ბუნებრივია ამ ჯერ კიდევ
თინეიჯერობის პროცესში ყოფი ქართული სახელმწიფოს. და ეს თინეიჯერი დღეს არის დავანტყოფებული, დღეს არის იმის საფრთხის წინაშე, რომ საერთოდ გადაგვარდეს ან საერთოდ დაიღუპოს. როგორ შეიძლება ამას გვერდიდან უყურო და წყნარად იყო? ამას ზედმეტად რაღაცა აჟიტირებული ხარ ზედმეტად. როგორ შეიძლება რომ შობელი არ იყოს, არ უსკდებოდეს გული იმაზე რაც ხდება. ამ კაცმა ივანიშვილმა სასიკვდილო საფრთხის წინაშე დააყენა საქართველოს არსებობა, საქართველოს სახელმწიფოს არსებობა. ჩვენი ამოცანაა, რომ დროზე გამოვუთხრათ ამ ექიმბაშის ხელიდან, ამ შარლატანის, ამ სუპერაპერისტის ხელიდან ჩვენი შვილი, ქართული სახელმწიფო და სასწრაფოდ დავაყენოთ ფეხზე. სასწრაფოდ უშველოდ, უმკურნალოდ, გამოვაჯამთელოთ და საბოლოო ჯამში ვაქციოთ ისევ ძალიან ძლიერ სახელმწიფოდ სოფლიოს მასშტაბით. მე ამ წლების განმავლობაში ვერ ვიშოვე ვერც ხონება, ხო ეძების ჩემი 19 მილიარდი სად არის აბა? და ბევრი არაფერი არ მაბადია, პრაქტიკულად არც არაფერი, მაგრამ მაქვს ჩემი სახელი, ჩემი რეპუტაცია და განსხვავებით იმ ხალხისგან, ვითომ ჩვენ ხარეს იყო, მაგრამ ფული გააკეთა და ეხა ზემოდან ქვემოთ გიყურებს ან ვინც თავიდანვე ჩვენ წინააღმდეგი იყო და იძახის რომ სააკაშვილი ბრიყვი იყო მართლა თუ ფული არ გააკეთა მე ჩემთვის არაფერი ისე არ ხის რაც ჩვენ შევქმნით რაღაცა და ეს იყო ბევრად მეტი ვიდრე პირადი კეთილდღეობა. ამიტომ პირადი კეთილდღეობა ჩემი მიზანი არ არის. ჩემი მიზანია საქართველოს გადარჩენა, გრევის განადგურება, ახალი ოცნებების დრო დამთავრდა. ოცნება და ასე შემდეგ ესეც სიტყვები ტელეკომპანიაც არის იმედი და ესეთი ყველა ოლიგარქმა წაიღო სიტყვა იმედი, ოცნება და მოგვიკლა. კიდე კარგი რომ მოგვიკლა. იმიტომ რომ ეხლა მივხვდით რომ აღარც ოცნების დროა. და ყალბი იმედებით არ უნდა მიცოთ არავის. ჩვენი ეხლა დროა მოქმედების, დროა საქართველოს გადარჩენის და დროა საქართველოს ისევ სწორ გზაზე დაყენების. დიდი მადლობა. და ამას ჩვენ გავაკეთებთ. გრიგოლ ვაშაძე და ძალა ერთობაში. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ. გემშვიდობებით მიხეილ სააკაშვილი, საქართველოს მესამე პრეზიდენტი გვერდთხოვდა პირდაპირ ეთერში ჰოლანდიიდან.